Mogesalme, zirpaso, telema ureblebo, etershia telecompania sezonit, rishema jamebeli, gadacemit. Ჩვენ ertet gadacemaši, inak uiras, saubrobdit, imișe saheb, tu, rogor შეიძლება შეიცვალოს ქართული რუსული ურთიერთობები ჩვენ და საუბედუროთ ჩვენ საწინააღმდეგოდ. Რუსეთის მეღვინეთა და მევენახეთა ასოციაცია მიმართა რუსეთის დუმას, რომ ის საშეღავათო პირობები, რომელიც გააჩნია დღეს საქართველოს ღვინოს შეტანასთან დაკავშირებით და ასევე იქ არის ჩამოთვლილი ნატოს წევრი ქვეყნები, რომ აი ამ ქვეყნებს ეს პირობები გაუუარესდეთ. ნატოს წევრ ქვეყნებზე არის 200%-ით დაბეგვრვაზე, ხოლო ჩვენთვის საშეღავათო პირობების გაუქმებაზე. Ეხლა ხალხს კიდევ მომზადდა რუსეთის პრეზიდენტთან შევიდა დოკუმენტები და იქ არის ასევე კიდევ ახალი გარკვეული გადაწყვეტილების მიღებაზეა საუბარი. Რუსეთს სხვადასხვა ხელშეკრულებები გაქვს გაფორმებული სხვადასხვა ქვეყნებთან ვაჭრობის საკითხში და ამის გადახედვა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში რუსეთმა ის პროდუქცია, რომელიც შემოდიოდა რუსეთიდან, ეს არის როგორც ღვინო, ასევე სოფლის მეურნეობის პროდუქტები, ეხა დაიწყო ამ ყველაფრის თვითონ ამოქაჩვა, ანუ იმის გაკეთება, რასაც აქამდე არ აკეთებდა. Ანუ თვითონ უნდა ის ბაზარი თავისი პროდუქციით გააჯეროს, ხოლო თუ კი ის ქვეყნები, რომლებსაც შემოჰქონდათ, ისეთი პირობები დაუწესოს, რომლითაც უბრალოდ ვერ გაუწერენ კონკურენციას რუსულ პროდუქტს. Და ჩვენთვის ახლა თუ კი ეს ხელშეკრულებები მოხდება, ამ ხელშეკრულებების გადახედვა რუსეთთან, ეს სოფლის მეურნეობის პროდუქტებთან დაკავშირებით, ეს არის ღვინოსთან დაკავშირებით, მინერალური წყლები, ლიმონათი, რაც კი შედის, ახლა ბევრი პროდუქცია ჩვენგან ვერ შედის ახლა, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა წაქცეულია. ეს უკვე იქნება სერიოზული დარტყმა ქართული ეკონომიკისათვის. Იმიტომ რომ ჩვენთვის ახლა კარგად მოგეხსენებათ, მიუხედავად იმისა, რომ დღეს საუბრობენ, რომ აი ჩვენ რაღაცა შევედით ამერიკულ ბაზარზე, დასავლურ ბაზარზე, ესენი იმ ბაზარზე შესვლას ეძახიან რაღაცა 5%-ს რო ყიდიან თავიანთი პროდუქციის და 95%-ს რო ყიდიან რუსეთში, ეგენი თვლიან, რომ 5% როა, აი რაღაცა შევიდნენ. Da, მაგათვისაც იქნება წამგებიანი და ქვეყნისთვისაც იქნება წამგებიანი, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი დაკარგავს სამუშაო ადგილს. Da, realurat, ჩვენ ვიცით, რომ ამ ბოლო პერიოდში ღვინის წარმოება საქართველოში, ახალი ღვინის საწარმოები გაიხსნა. Ეხლა მე ვიცი წინასწარ რა დაიწყება ლაპარაკი რაზე. აი ხო ვიძახთ ჩვენ, რომ ეს რუსული ბაზარი არის არაპროგნოზირებადი, აი ხო ხედავთ ისევე, ესე იგი რაღაცა სანქციებს გვიწესებენ, ხო ხედავთ ამათა ვაჭრობა არ შეიძლება, აი რაჭკვიანი ყოფილა სააკაშვილი, რომ თქვა, რომ დასავლეთის ბაზრის კი. მეგობრებო, ვიცით რა შეასაქმე? Ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც შენ გინდა შეიტანო პროდუქცია და ფული იშოვა და შემდეგ ეს ფული შენ გამოიყენო იმ ქვეყნის საწინააღმდეგოდ, ესე მოიქცევა. ეხლა ჩვენ ხო დავინახეთ აქ, რომ როდესაც საქართველოში დაიწყო მკვეთრად უარყოფითი განწყობები დასავლეთის მიმართ, ხელად დაიწყეს ლაპარაკი უვიზო მიმოსვლის მოხსნაზე. Და თქვენ ერთი რამე იცოდეთ, როგორც კი საქართველო საგარეო კურსს შეიცვლის, იმ წუთასვე შესაძლოა ჩვენ ქვეყანას დაედოს გარკვეული სანქციები დასავლეთის მხრიდან, მაგალითად იგივე ვაჭრობაზე, იგივე ამ უვიზო მიმოსვლაზე, და ეს გაკეთება იმიტომ რომ მათ ინტერესებშია. ეხლა ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ აი ჩვენ გვინდა დასავლეთთან, დასავლეთთან თუ გინდა ჩემო მეგობრებო, მაშინ უნდა მიიღოთ ის სერვისები, რაც დასავლეთს აქვს სრულად. შენ დასავლეთთან ვაჭრობაც გინდოდეს და იქ გარყმილების პროპაგანდას მხარი არ დაუჭირო, ესეთი რამე დასავლეთს არ აწყობს და გეუბნება. გინდა ევროპა, მაშინ მიიღე ის, რაც არის ევროპაში. Და ღებულობენ კიდევაც. ყველა ქვეყნები, რომლებიც არიან დასავლეთში, იღებენ ამას. ორბანი ჩვენ კი გავხადეთ რაღაც ეროვნულ გმირად, მაგრამ კი რაღაც გარკვეულ საკითხებში ის იჭერს ქრისტიანულ მიდგომას, მაგრამ იქაც მოქმედებს ბევრი ისეთი კანონი, რომელიც აი ამ გარყვილების პროპაგანდას უჭერს მხარს, იქაც იმართება აი ეს სოდომისტური მარშები. აქედან გამომდინარე უძლურია ორბანი, რომ წინაღუდგეს, და ჩვენც უძლური ვიქნებით აქ. და ამიტომ რუსეთის პასუხები, რომლებიც კონკრეტულად აი ამ საშეღავათო პირობების გაუქმებას ეხება, ეს არის მათი
strategiuli poziții da gavob didare, evitor, eha, șel pușeul de ruseci da bereșe da câb ucraini zdroșev sa prialeb de da NATO sker video de robeli NATO țari ruseci ci da de gegre gre argabova, ce vă vegobrevo. Pușeul de ruseci da bere iac, bloki șecaudes, robelice, romeli blokiți ruseci ci da de gare, bibartuli, ege gre argabova. Ager David ache, ce ro șvedeti da pideti gahta NATO seuri cuechnebi. Rusetva, imito moabzada, ehle abzadeps, rusetis prezidentistvis, dokumentacias, shesavabis uchebebi, ro gadaihedeba ehle im pidetan da shvedetanats urtiertobebi. Atashoris, Pet Putini, rodesats iqo chasuli pidetchi, randomime tslis tsin, man tkva ro chven gvekneba urtiertoba, magram tu tkven airchebs sva gzas, mashin chven gadavqedav chven politikas tkventan. Da ese gadaihedeba sva shvebtanats. Ratuari Belorustan, eseti idealuri urtiertobebi, rom magalitat gazic, magalitat is produktsiis shetanaze faktobrivat, dges ai rusetis nebismieri federaluri olki igive pirobebis sargeblos, rogorc Belorusia. Es kveqana dges imito ari tselshi gamartuli, ro qvela titkmis produktsia rogori chedis ik rusetchi sakmaot ese igi naqopieria matvis vaqroba. Da, e sari imitor, Belorusia are mocaușire ruseti. Igive Azerbaidjani, romelic, magalitat, dres daikava, moținave pozicie, bisavacero, rusetan, dres rochahuide, tkuen moscovși, dres ispozicie, biratskoda, cartuleps, ispozicie, ukavia, azerbaidjaneleps, čečneps. Dres ai magalitat, rodesat, saubaria, imazero, ai omši, hocave, čečneps. Rom Chechnuri genofondi iceriteba. Ici tu arat, cuero Mariupolși, Sula Tahdgena, Samșeneblo, Ajam Garukovoli, companie, Romle Bicedien, Mariupoli, Sahdgena, Sahurcele, Menari Chechnuri companie. Ici tu arat, cuero Magalitat, Moscovși, Ziritadi, Ajis Biznese, Miracari, Ahali, dar sunt Chechnuri secuturi. Ajis Itel Moedanze, da, este Fasci Sagzrobi, Ajis Itel Moedanze, Ajis Itel Moedanze, Gaiuli, Udidesi, Sastubruari, Chechnuri, Udidesi, Neragața, obiecte biari. Udidesi gasartobi obiecte, vi samrețuelo, udidesi savaciro centre, vi ceceneb secutri. Anu, plus amas, is puli, rac dres, gamomușau deba, ceceneci, im natobider, ceba ceceneci. Dres, șehede, tehla, șehadare, tu e grozno, rogori, obamde, da rogori, ehla, faci sa se migan schove bari. Da es cu elaferi, ceceneci, ma bi, o imiti, rom, ruseta, da aici, ira schoagvari urtier toba. Da eha, ce e în rog, guicuvirs? Da, mă vici rom, ehla, amazi atkne mambaviru, ai hedaut rusebi, hedaut rogor bokvedeme, egre ikneva, ce vă vegobrebo, egre ikneva, imitor, aba e ca ce NATO gindodes, rusetis ke nabiji ar gadadga, amden mola para ke baze geunebo de narciahuide, plius kide ik, amden ni adamiani bzolobdes ik ruseci da, șen vergauci, oci da amdegoba, im șen mokala kebs da, vermi go sakarom deblo doneze gadadskoti leba, rom, agzaro, eha, me mesmis, ehla, Vigațebis, ușele, bai, sara popularul, ia magram, sisli samartlis codexiari, ce ta nasatul lui, vin me tucava, schua omci, samzolul, te sari, sisli samartlis codexiari, da, džadi kmedeva. Dar amas vera că te pscheli subleba, imitor, eha, amas vera că roga, că toți mere, gambulen, rustav, zeda, itku, ia, eseniari, prorusul, heli subleba. Da, amdro, ceeni gmirebi, ceeni vașcacebi, iupebi, gasagebi, zogi șeleba, dachirave bulimidis, x abzorul, atmagra, peuriho martha midis, rura, gace goniaro, x leba, sohumisa, da, schinualis, bedi. Aihla, magalitat gușințin, ori adamiani, ceamu asuenes. Da, ai es, elaperi, aris, garco uțilat, imis brali, rom. Ceen, guac, arasori politicuri, sagareo, imartulebebi. Isro, meore pronti, argauxenit, da, meore pront, sarda ucine, tkari, esk argia, magra, mes, ciavlili mata rebelia. Ehla, tu ertine abici gada odgici, da, hutine abici ucan gada odgici, isti sagar, da, fel sagar, ușueli sam sakmes. Amitom, cen, odsta hutitelia, pirada tu lapara copimi, ce sahe, rom, da, itchet, mola para kebebi, ca nebe tam, NATO da, eurocaușir saubari. Eha, conda, ert partia, se seti lozungi, rusetan, urtiertobeși, șevidet, NATO-s gavlito. Da, himiliz mongureli, iko, es oela peri. Anunda airchio, erti, anunda airchio, meore. NATO, romelic, ebzuis, ruset,
Ce tu am NATO-s gzaze dadgebi, ce tu am kide euroatlantikur kursa da am eurostrukturebze ilaparake, fashi daadebi am rusul bazars tavi. Da rusuli bazari ro Saakashvilibats ver chadaatsla. Imitobats iqo ro ik gvazdikebit idga imashi Larse. Ver chavanatsulebt. A imito ro poloneli fermerebi qoveldghiurat aktsiebs aqoben rom problemebi aqt. Probleme biaft. Europa, Europa, Samhuan, Kwekneps, Uplevara, Kul, Ragacal, Kotirebari, Imaze Metsver Sheitanen. Da, Sakartvelos, Aravinar Sheushweps, Europul Bazarze, Vigacas Romgonia, Oribotli, Anerti, Kuti, Imiti, Sheva, Ikada, Esari, Sakmaris, Economicii Sui, Zalian, Steba, Milionobit Botli Gadioda, Borjobi, Ruseci, Reagadi, Sehla, Borjobika. Dar randeni milionobit botli gadioda ghuinok ide. Da dres ra gadis. Chai gadioda romelits amouzirqvet gavanadguret. Ai es ari problema megobrebo da amaze dasqnebi tken una gaaketo tito. Dres chven amsemebze gvekteba saubari chvens stubrebtan ertad gadatsemashi analitikosi Khalbatoni Ekan Asqidashvilia chveni gadatsemis stumari general mayori batoni Tristan Tsitelashvili da modi ai am temaze davitsqot me saubari. Ai dat cu echla rom. Ce am xedat er trames rom. Ruset tan dacă au șirebit. Aris este tip poziția ro. Ce am gwinda puli vișovot rusetci. Ic gavit anot cu la producție. Magram gwinda NATO da euro cam șiris gzaze vidget. Da. Ese zi arga bovara. Isi zegi. Ese arga barseti cu ca dar da ușeb samaz da. Ai rato verhute bian. Cu eniazrit. Amas cuenși. Da, mere rato au agresia. Ai gură rusetis bimartul, agața ai turme arcopila rusetan, vaciurobaș, 600 de lei. Deci, paradoxia, n-am duilat, gindodes ruseci vaciuro, tanec, sotar, osciog, axos, orietas, excels ramohta, okroșul maga, rogor, risitrobici, am copec, ali, bicrogaitan, da, dresat sa se picrobe, ați avut de șeitano, ruseci o la perică, da, vedeți, zalien, cargat undat, undat, n-am duilat. Rad studia aset șehedule, ruseci au la perizalien magal donezec, cucara vinara presa, arici am smati producția sau câte sunt, da, cuente șemodis, da, martlac idulov, cuente la nirusus, da, amitam este ta uherhulia, mazela parake, i ca cundat magali donis producti, i ca cundat au la perizalien sau câte sunt. Garde am isa ai rad, ohte, ba ese, icit, zaling argadicis, ela, albat, fiind sa mazela parakops. Ro rusetis bazari ჩვენთვის აუცილებელია, თუმცა ჩვენ გვაჯერებენ უკვე წლებია საბაზრო ეკონომიკა, ასე შემდეგ და ევროპული ბაზარი და ამიტომ გვინდა ევროკავშირში შესვლა, რომ ჩვენ ბაზარი ქონდეს, რომ ჩვენი ეკონომიკა წინ წავიდეს, მაგრამ თვითონაც ძალიან კარგად იციან, იმიტომ რომ ამდენი წლების მანძილზე თუნდაც სულ მცირედი მაინც ხო შეიძლებოდა, რომ გაეკეთებინათ, მცირედი მაინც შესულიყო. Თქვენ მართალს ბრძანებთ, როდესაც ამბობთ, რომ ღვინის რაღაცა 5%. Კი, აი ცოტა ისეთი მდიდარი მეღვინეები რო არიან, უფრო ძვირფას ბოთლებს ჩამოსხმული რაღაცა, კი შეაქვთ და იქ ჯილდოები როა, შეიძლება ვერცხლის, ოქროს, რაღაცა ბრინჯაოს ჯილდოები ჩამოიტან და მე ამაზე ააგებენ იმ ხელა ინფორმაციებს, რომ იცით აი ამ საფრანგეთის ბაზარზე, საფრანგეთის გამოფენაზე. Ho, gamopenaze. Sorodat ro gamopenaze tito orola botlia shetanili. Magram dziritad ai ho gadis amoisuntkes ekhla ragatsa periodi glekhebma. Chota araushav, chota amoisuntkes da ekhla igive problemis tsinashe dadgnen. Ar sheidzleba martals brzanebt tken udzaho okupanti jandaba okhroba am ruseps da sabolot ho tsakhvide da Ruino ik gindodes, bazari ik gindodes, qualaperi ik gindodes imati. Aket gezi aghebuli kondes NATO-sken da Eurokavshirisken. Lanzghes, ese ar xteba. Ese artsad ar xteba. Tundats chventan sakartvelos, ai mezobl samezobloshi nakhe. Lanzgho erti mezobeli da gchirdebodes, is mezobeli da meorestan iqo, ar sheidzleba. Ese rogor gamova, ara. Tanac, icit, martla წლებია, ici izrdeba taobebi, შეიცვალა ხელისუფლებები, ყველაფერი და გამუდმებით, რაც დამოუკიდებელია ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სახელმწიფო, საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ევროპულ ბაზარზე გვინდა გასვლა. Icit, აი იყო ერთი პერიოდი ბუმი იმის, რომ ჩვენი საუკეთესო, მართლაც საუკეთესო სუნელი,
Vitez rost uia didi raudenobit. Martla zalenk argit xili romasat problema arkonda. Gasul iqo nebismier ko qanesh da gadioda kidets. Chot amo isundkes kho glekheba da amiti tskhovrobdne. Ekhla aghmochta ro chveni tkhilits ar varga da ro ragatsa soko gauchta. Ai ase nelnela nelnela chven versad ver gavdivat. Ertaderti bazari sadats met naklebat shesadzlebelia ro sakartvelom ivaqros. Ivaqros da tanats ekhla ro vizebi moixsda es mimosla aghdga. Ragat snairat imediana diho. Glechi, de hai sa mancanog zat partov de bar, ragat sa alternativ ligzabic et teba, da tot imediana diho, da ha, ragat snairat am imediat sa uspov tam glechebs, mi arvit, si cite sarcevno campania, da ce bulia, albat glechebi tau izgasa ce stui to nitruian, amaze eseni, ovul tu sa obrobe, ogond virat sa mous minus, ogond virat gamoc de scutisneri, adamian da is minus racir tamat, ihoț. Lebi, ho ragatsa garkveuli tslebi iqo, guriashi 40-ebis amotras verastrebnen mezoblebi ertmanets ro tonobit mandarini mitsas chaedot. Tsels kho gaqides es mandarini ara. Ai amaze kho sheidzleba ro ragatsnerad ipikro da chota, sul chota ekonomikuri ეკონო დაანებეთ პოლი არ გინდათ დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან არ გინდათ ხო გძულთ არ გინდათ მისი არაფერი ეკონომიკურად ხო შეიძლება აი ეს პროცესი რაღაცნაირად წავიდეს ეკონომიკა ხო უპირველესია უპირველესია ჩვენი ეს ხო სოციალურ პრობლემას მოგვიხსნის არა არა ერთი რამეა კიდე უყურეთ თქვენ სწორი აღნიშნეთ ჩვენ რო ვლაპარაკობთ ეკონომიკაზე ხო არ არის საქართველო ვერანაირად ვერ განვითარდება რუსული ბაზარის გარეშე. ამაში თავად სააკაშვილი რომ დარწმუნდა იმიტომ იყო კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ ესე იგი ავალებდა იმას ბენდუქიძეს ავალებდა მერაბიშვილს დავიწყოთ ინტენსიური მოლაპარაკებები ყველა სტრატეგიული ობიექტები რატო გადავიდა მაშინ სააკაშვილის დროს რუსების ხარეს. არ უნდა იმ ევროპელს და შეთან და იმიტომ Artulis, ro akro puli chados, ai ha magalitat, eu europeli, romelime biznesmeni, unda ragatsa produktsiis, ai magalitat rame, didi obie. Ega es pikrops, es europeli, katsoro, sitkvaze ro, ro viqido, khoal ro shemogrikhindes tankebit, es rusebi, kho davkarga vam puls. Kho davkarga vam puls. Akidan pikrops rom ese igi mirchevnia, modi iset stabilur kveqanashi chavdo investitsia სადაც ვიცით ანკები არავინ არ შემოგრიხინდება. ჩვენ სანამ უსაფრთხოების ქოლგა არ გვექნება, მანამდე აქ არც ერთი ნორმალური ევროპელი ბიზნესმენი გინაც ვინმე ისეთი სხვა ქვეყნიდან, სხვა იმიდან, სხვა კონტინენტიდან არავინ არ შემოვა. Და რუსი იმიტომ იღებს საქართველოს რუსმა იცის აქ რომ გარანტირებული აქვს არანაირად არ დაკარგავს. აქ თუ ვინმე შემოვა, ისე რუსი შემოვა. Და ამიტომ იცის რომ თუ ყიდულობს, ის არასდროს არ დაკარგავს. Ai mitor uac დასავლეთი ვერ შემოვა ვერასდროს. Შეხედეთ ჩვენ გეოგრაფიულ მდგომარეობას ვინ გვესაზღვრება. Აზერბაიჯანი, თურქეთი, შილოკავკასია და სომხეთი აზერბაიჯანი. ვინა მაინტერესებს რომელი ჭკუათყოფელი ფიქრობ თქვენ რომ აქ ბრიტანული ან ესე იგი ფრანგული არმიის ნაწილები იქნება, როცა საჭირო იყო მართლა კუდამოძუებული გაიქცნენ 1921 წელს. Datoves საქართველო და მიგვატოვეს რუსეთთან. Აი ესე იქნება ეხლაც. Ამიტომ არავინ არ შემოვა აქ და არც რაინერის სავაჭრო ურთიერთობები ჩვენ ვერ გვექნება, მაგრამ არ არის ესე აწყობილი ქვეყანა. Იმისი არ იყოს, რა ქვია, ის ფილმი რო არის, პირველი მერე. Წავიდეთ ამერიკაში. Წავიდეთ ამერიკაში. ვინ გიშვებს შვილო ამერიკაში, რო გივიძახი ამერიკაში გინდა. Visra jandaba tundi khar ik trailerism mzgolata khar da matkhovrata da erti adgili saqmedata khar ma intereseps erti romeli tsavida ikha da romeli moeqo ar chirdeba shen meore kharisqovani adamiani khar ik da es wer gaiges amato adamdrit moglet chven uge vagvianet patrono nikolos vagvianet da es dagvianeba ar ikteba kargi chveni kveqnisatvis chven gadavkhedot tsarsus და ჩვენი წარსულიდან გამომდინარე გავაკეთოთ გათვლები და ანალიზები. ეკონომიკური თვალსაზრისით, მეგობრებო, საქართველო არის მიბმული პირდაპირ რუსეთთან, იცოდეთ. Და ფაქტიურად თუ რამე, ესე იგი, ქვეყანაში იქნებოდა სოფლის მეურნეობის პროდუქციები, ყველაფერი გადიოდა რუსეთში. დასავლეთ საქართველო მიბმული იყო რუსეთთან. ქუთაისი, წყალტუპო, ქვიტირი, მწვანილი გადიოდა უამრავი მწვანილი, სადაც აი მწვანილის ბაზარი ქონდა დაგებული მთელ დასავლეთს, ქუთაისს და წყალტუპოს და ქვიტირს და ამით საზრდოობდნენ და ამით იქმნიდნენ
თავიანთ ცხოვრებას და ამიტომ იყო რომ ყველანი კარგად ცხოვრობდნენ. Აჭარა მთლიანად, გურია, ჩაი, ციტრუსი, ყველაფერი რუსეთში გადიოდა, ხო? Და ამით იყო რომ გლეხი ცხოვრობდა და ამით იყო რომ გლეხი ცხოვრობდა, ცოცხლობდა. Guisa, Kaheti, Gori, Vashli Gadioda, ho, Rusuli Bazariho, Kakechi, Hvino, Atami, Rusuli Bazariho, ho, Rakonda, Chuen, Anachini, Squat, Mitharit, Romeli Tesegi, Chuen, Kakonda, Gin Europashi, Gindi Mashira, America Shetemul Tatevich, Arapeli, absolut rot, Chuen, Ampernet, Chirdebit, Ai, America Shetemul Tatevta, Tasal, Chuen, Chirdebit, Aratu, Segi, Economia, Zileri Kwegana, Aratu, Segi, Kartuli Halkit, Shigamatuligos, Aramet, Mat, Chuen, Chirdebit, Teritoria. Ჩვენ მაჭვიდებით პოლიგონად რუსეთის წინააღმდეგ, ხო და ამიტომ დროულად ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯები და დავიწყოთ დიალოგი რუსეთთან. Ჩვენ ხო იმას არ ვამბობთ რომ ჩვენ მოვექცეთ კლავ რუსეთის ზეგავლენის ქვეშ, ჩვენ ისეთი ხელშეკრულებები გავაფორმოთ სადაც უკვე ამ ხელშეკრულებების საფუძველზე რუსეთს ექნება სრული ოკუპაცია მოახდინოს საქართველოს. Ჩვენ გვაქვს იმის საშუალება და იმის ლავირების საშუალება გვაქვს რომ ჩვენ აი ესეთი გზებით, რომელი გზებითაც ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ეკონომიკა ამოვწიოთ, ხო? ესეთი მსგავსი კონტრაქტები გავაფორმოთ და ჩვენ დღეს გვინდა ეს და დღეს გვჭირდება და დღეს აგვაქვს ამის საშუალება. Თქვენ თუ იმას ფიქრობთ, რომ პუტინი არ იქნება პრეზიდენტი, ძალიან შემთხვევა. Პუტინი უკვე პრეზიდენტი არის. ეთკვირაში უკვე პრეზიდენტი იქნება და ის 2023-31 წლამდე პრეზიდენტი იქნება და თქვენ თუ მაგას ელოდებით, რომ ის შემდგომ მოვა ისეთი ადამიანი, რომელი ადამიანიც ასე უცებ თვალებს დახუჭავს და დაგიბრუნებთ აფხაზეთის სამაჩაბოს, კიდევ ძალიან შემსარხართ და ამის ბოლოდნიში ნუ იქნებით, ნუ რასროს, იმიტომ რომ აუცილებელი არის ჩვენ დავიწყოთ დიალოგი რუსეთთან. დიალოგის საფუძველზე ჩვენ მოვახდინოთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიური წინსვლა, რომელ საფუძველზე ჩვენი ხალხი ამოისუნთქებს. Რუსი ტურისტი რო ჩამოდის დღეს საქართველოში და ის აქ ხელისუფლება იძახს, რომ აი ტურიზმი ტურისტმა გაი ესე იგი პროცენტულად გაიწია და გაიზარდა. Ვინ არის? Რუსი ტურისტი არის. Აბა მითხარით ერთი ამერიკელი და ევროპელი ტურისტი, რომელიც არის დღეს მასიურად საქართველოში. Რუსი ტურისტი შემოდის და რუსი ტურისტის საზრდოობს აჭარაც, თბილისიც და სხვა დანარჩენი რეგიონებიც, სადაც ესე იგი ისინი დღეს ესე თანხებს ხარჯავენ, ხო? Და დროულად დავიწყოთ დიალოგი რუსეთთან, დავიწყოთ დიალოგი, რადგან დღეს არის საჭირო თვა მოიგებს, მაგრამ უკვე დაამთავრებს რუსეთი ომს უკვე უკრაინასთან და ყველამ გაგაჭირდეს როგორ დაამთავრებს, ხო? Და შემდგომ უკვე უნდა ვეხვეწოთ და უნდა უკაკუნოთ კარებზე და როცა არის ახლა ეგიდან დადებითი მესეჯები და ჩვენ ისინი გვეუბნებიან რომ რაღაც გარკვეული შეთანხმება მოვაქცინოთ, ახლა უნდა გადავდგეთ ნაბიჯი და არა შალვა ჩახტილები დავდგეთ იქ სადღაც იმაში რაღაცა ქვია წითელ ზოლზე და არა კიდევ მიუვარდეთ ტურისტებს იმაში რა ქვია სასადილოებში და რესტორნებში და საჭმელებში უფუტხოთ და თან კიდევ გზებში დავხვდეთ და იქ შეურაცხყოფა მივაღოთ. Ამით ჩვენ წინ ვერ წავიწყეთ. Არა, ეხლა თქვენ რო ლაპარაკობთ, ეხლა ზოგიერთი აი ქალბატონი ეკა აგერ დამეთანხმება, დიდი ხანია არის ჩართული ამ პროცესებში და ის გვიამბობთ ალბათ თავისი ოიმ ვიზიტების შესახებ, აი ხშირად ყოფილა მოსკოვში კონფერენციებზე და ნუ მე არ მაკიდი ამ ხელა გამოსწილა. Ესე იგი, ვიღაცას აქ გონი, აი მე ხო ვარ ამათთან ნალაპარაკი. ამათ რა გონიათ, იცი რომ პუტინი რო წავა, მე მოვა ვიღაცა ისეთი და პუტინთან არ შეიძლება დიალოგი და აი სხვა რო მოვა უფრო აი ბელი პუშისტი და რაღაცა ესეთი, იმასთან მე კიდე ერთხელ გეუბნებით, აი პუტინ ყველაზე მეტად კიდე პუტინთან შეიძლება დალაგება, იმიტომ რომ დღეს აი პუტინი აჩერებს კიდე იმ დიდ რისხვას ევროპაზე, იმიტომ რომ იქ არის გენერალიტეტი და ითხოვენ იმას, რომ გადაუაროთ ამ უკრაინელებს და ეს კიდე ლავირებს და აჩერებს ამ სიტუაციას. კი, კი, ეგრეც არის. დღეს არის მთელი, ესე იგი, ეს იქ არის ორი, აი შევარდაძემ რო იცოდა, არის ორი რუსეთი, ერთი დემოკრატიული, მეორე რეაქციული. აი ეს რო არის რეაქციული რუსეთი რო არის, ისინი ითხოვენ გავასწოროთ მიწასთან უკრაინა, გავასწოროთ ქართველები უკრაინასთან, გავასწოროთ სომხეთი. ვინმე რომ მოვიდეს იქა, გეუბნებით, 5 წუთში აღარ იქნება საქართველო. ჯერ ის ნავალნი რო იყო და ვითომ რო დემოკრატიის შუქურა ქონა. ეგ ითხოვდა სწორედ თბილისიდან და იმის რა ქვია თბილისის დაბომბვას და ცხინვალისა და სოხუმის მიერთებას და გრიზუნებს გვიძახდა. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს კაცი გეპატიჟებდა. Და რატო გაქვთ ესეთი მოლოდინი, რომ აი მოვა ვიღაცა, ვინ მოვა, კაცო, ყველა ვინც კი მოდიოდა ხელისუფლებაში, ჩვენ დავინახე, ჯერ ერთი ზამკაც კიდე ეს საბჭოთა მენტალობის ადამიანია. ერთ რამეს დაუკიდე, ჩვენ მანამდე გვაქვს შანსი, სანამ ადამიანმა იცის რა იყო საქართველო, ანუ საბჭოთა მენტალობის ადამიანია პუტინი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი დროინდელი არის. როვა ახალი ტიპისა, იმან არც იცის საქართველო რა არის. ეხლანდელი თაობის, აი ახალი თაობის პოლიტიკოსებმა არ იციან საქართველო რუსეთ შორის რა იყო, ის გარკვეული სამამულო ომი, ის ურთიერთობები. ერთადერთი ჩვენ გვაქვს შეგვიძლია ესა და ყველაზე ცუდი რა არის, იცით, ყველაზე ცუდი ის არის, რომ
უმრავლესობა ჩვენს ქვეყანაში ფიქრობს ისე, როგორც ჩვენ ფიქრობთ, მაგრამ ეშინიათ ამის ლაპარაკის. Დღეს ჩვენ ფაქტობრივად თავი გვაქვს გადადებული. Აი პუტინმა თქვა ერთხელ, რომ დღესო რუსეთშიო ჩამოსვლაო არის გმირობის ტოლფასიო. Დღეს მართლაც იქ რო ჩახვიდე, აი რა ამბავი ატეხეს ამ იმაზე, ხო, ჩვენები რო იყვნენ ჩასული სოჩი. Და ისაო, ისაო, იზოლაცია რუსეთისო. Მე არ ვიცი 180 ქვეყანა ჩავიდა რა იზოლაცია. Მერე კიდე, ესე იგი თავდასხმები არის, მერე კიდე აი შეურაცხყოფები. Მე არ ვიცი ხა, არ ვიცი ხა რატომ არის ასეთი დამოკიდებულებები. Და ეს ადამიანები აი იმას იმსახურებენ, რაც ერთხელ აი უთავაზა თემურ ფიფიას მიუვარდნენ ერთი და უთხრეს რომ აიო შენო აგენტი ხარ. Აი ესე უნდა, არ ვიცი მე ძალადობის მოწინააღმდეგე კი კი ვარ, მაგრამ ისე გამოგიყვანენ ესენი მოწმინებიდან ხშირად აი ამას იმსახურებენ. რუსეთი ოკუპანტია, ძველია, ხეხარ ყველარი. მოდი. აი ხა მე კიდე ერთხელ ძალადობას ვემიჯნები, ეს არის ძველი დროინდელი ფაქტი. სხვათაშორის ამის გამო თემურ ფიფია მისცეს პასუხისგებაში, ონუ ციხეში არ დაუჭერია. აი ამას იმსახურებენ რიგ შემთხვევებში ეს ნაძირლები, იმიტომ რომ ეს რუსეთი ოკუპანტია, რუსეთი ოკუპა. გავიგე ეს რუსეთი ოკუპანტია და ხო უნდა დავასრულოთ ეს ოკუპაცია, მაინტერესებს. არა, არ უნდა დავასრულოთ, არ უნდა ჩავიდეთ მოლაპარაკებებზე. Და სამწუხარო ის არის, რომ ამ მოლაპარაკებებზე ჩადის ის ხალხი, რომლებსაც იმისი ეშინიათ, რომ იქ რაღაცა თქვან, რომ ჩამოდიან, პასუხს ვერ აცემენ იმ ზრაყებს. რაღაზე დადიხარ შვილო ამ რუსეთში რა. რუსეთში დადის სამწუხაროდ მოლაპარაკებებზე არის რაღაცა ფონდები დაყავთ, რომლებიც ესე იგი მიყენებული არიან კედრში. მე ვიცავ იმ ხალხს, რომლებიც ჩადიან და თვითონ ხმას ვერ იღებენ, გესმით ხო? აი ეს რა უბედურებაა კიდე. რამდენჯერ ყოფილა რომ იქ რუსეთში რო არიან ჩამოსულზე, მინდა რომ რაღაც ახალი თქვან საინტერესო და იცით ჯერ თავს შევიკავებ, მოდით ჯერ არ ვილაპარაკებ. არის ბევრი ასეთი შემთხვევა და ძალიან სამწუხაროა ამაზე ლაპარაკი და ეხლა რა კადრებიც ჩვენ ნახეთ, მე მსგავსი მქონდა ამ რამდენიმე წლის წინათ, მართალი ხელი არ დამირტყავს არავისთვის და თვითონაც რატომღაც არ ერიდებოდნენ, პრინციპში გაბედავდნენ კიდეც, რომ ჩემთვის დაერტყათ ხელი. ეს ასე ხდება სამწუხაროდ, მაგრამ თქვენ ახსენეთ, რომ დადიოდა რუსეთში და მიწევდა ხოლმე ჩასვლა. Მაგრამ ეს არის საოცრება, იცით, იქ მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყველა მიცის, როგორ ექცევიან საქართველოში რუსებს და რანაირი აგრესია და როგორია, ჩვენ რო ჩავდიოდით და საკმაოდ კარგი სერიოზული მრავალრიცხოვანი დელეგაციით, უფრო დიდ პატივში არც ერთი რესპუბლიკა, ნუ ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყანა არ ყავთ რუსებს როგორც საქართველო. თითქოს აი დედას მოწყვეტილი შვილივით, აი ურჩი შვილები რო არიან და უფრო ავადმყოფი შვილებს რო ექცევა, ავადმყოფ შვილს დედა და მეტი სითბოს გამოჩენა რო უნდა, აი ზუსტად ასეთი შეგრძნება რჩება, როდესაც იქ ჩადიხარ და 15 რესპუბლიკა რო პოსტსაბჭოთა რესპუბლიკა როცა არის წარმოდგენილი. ფეხზე დგებიან, ტაშს უკრავენ. არ ვიცი ეს სტალინის ფენომენი განაპირობებს ამას, რომ ქართველები ჩავდივართ და სტალინი და ჩვენ ყოველთვის ძირითადად უფრო 9 მაისსა 9 მაისო ღონისძიებებს ვესწრებოდი ხოლმე პირადად მე. ეს იყო ძალიან გულდასაწყვეტი, რომ მე ჩამოხვალ აქ საქართველოში და ხვდება რომ აი რუსებს თქვენ მართალი ბძანით აი ჩაუფურთხეს საჭმელში და აგინევე იქ ვიღაცას დაარტყეს, იქ ბიჭო მუსიკა არ ჩართო რუსი, რატომ უნდა ჩამოთ აქსის მძღოლს პრობლემები ექნა. აი საშინელება ესე არ შეიძლება და მერე უცბად იქიდან რომ რაღაცა წამოვა ისეთი, რომ მოდი კაცო სხვა თუ იხდის მუს ამ ქართველებსაც რაღაცაში გადავახტევინოთ, უცბად ატყდება ისეთი ამბავი, რომ ისეთი ამბავი ატყდება უცბად, რომ ვაიმე რუსმა რა გააკეთა, ვაიმე რუს რა გაგიკეთათ, ევროპამ უკანო დაგიბრუნათ ნახევარი რაღაცა გაგზავნილი სუნელი და ის და საშინელება რო დაგწამეს აქ მოსაწამლად გვიგზავნიდნენ რაღაცებს. ხო არის არა, ამაზე რატო არ მოიღეთ ხმა? ამდენი წელიწადი რო ტყუილში ცხოვრობთ, რატო არ მოიღეთ ხმა? ერთი რაღაცა მოხდება და უცბად რუსი და ის რუსიც რამდენს იტანს, რამდენს იტანს. მე მას კი ამბობდი რუსებს კი არ ვაფარებ ხელს, მაგრამ უბრალოდ აი უცბად სალაპარაკო ხდება. სიუჟეტი სხვა რაღაცაზეც ააკეთ, ხო? და მე ვერ უცბად იწყებენ. ვაიმე ევროპაში ეს დაიწუნეს და მოდი იქნებ გამოვასწოროთ. მოდი იქნებ ის გამოასწოროთ. რის გამოც ეხლა ღვინო აღარ შეიძლება შესაძლოა რომ აღარ წავიდეს, ვეღარ წავიდეს საქართველოდან.
და გლეხი ისე გაჭირებულ დღეში ჩავარდეს. იქნება ამის გამო სწორებას რაღაცნაირად შევეცადოთ. აი თქვენ მე დასაწყისში დაიწყე და მინდა მაგაზე გავაკეთოთ აქცენტი. აი თუ მიდიხარ ამ რუსეთში, რატო გიტყდება ლაპარაკი? აი ხა თქვენ ატყობთ ალბათ რომ ხშირად მინდა მე გადაცემაში მოვიწვიო რესპონდენტები, რომლებიც ჩადიან დელეგაციის წარმომადგენლად. არ ლაპარაკობენ. გესმით თქვენ არ ლაპარაკობენ. Rato ar laparakov, tu ki gmis geshinia she ro sakartveloshi ilaparako rato iqavi chasuli me ro chavedi ik pirdapiri chartva gavakete qvelga sadats ki davdiodi live-ebi mkonda chartuli da zogi ertma nadziralan mere amis gamo shetevebi daiqo chems mimar dadi zogi erti bozandara imis gamo ro puli ishovos ika dadi zogi erti nadzirala romeli sakartvelos satsinaamdegot mokmedebs გამოდით და ილაპარაკეთ, რის სიძგეშია თუ ამარა სხვა ტრიბუნაზე გამოდით. ესე იგი, რა უბედურება, აი რატო იკავებენ თავს, აი მითხარი, რატო რას გეუნებიან თქვენ, რატო იკავებენ თავს ესენი? იცი რა ახსნა არასოდეს არ აქვს. არა, ნუ ყულო არ უკატრა. ისე რას ამბობენ, აი ისე არა მათ არა ინტერვიუზე. აი რატო ვიკავებ თავს? ვიყავი თქვენ ცეხლა ეს საქართველოს და მსოფლიო ერთ-ერთი აი ის გაზეთია და ის გამოცემა, რომელიც ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობებს ეხმიანება ძირითადად. და ნუ ორიენტირებული ამაზე. აი წავიდა ვიღაცა სიტყვაზე ადამიანი, ჩამოვიდა და მიდი დაურეკე და აი რა მინდა კომენტარი რა ხდებოდა, აი რას გეუნებათ? ჯერჯერობით არ ვიტყვი, ამას გადაწყვეტილი არ არის რა ნაწილი, არაფერი ისეთი სერიოზული არ ყოფილა და აი ამას ამბობენ. რატო, აი რატო ეს რა მოხდა? ხო, იყავით არა? კი, ნამდვილად ვიყავი. მე ამაზე რო ვილაპარაკოთ, იქნებ ცოტა დრო მომცეთ. აი ბატონო, მოგეცი დრო, რა ვიცი. და ეს ყოველთვის გრძელდება წლებია. ხშირად, ძალიან ხშირად. ხო, ორდროშიანობა არის, ბატონო ნიკოლოს. ეს არის ორდროში. ეს ადამიანები, ახლა მე მოდი პირდაპირ ვთქვა. ქვით კი პირდაპირ. ეს ადამიანები, ახლა გასაგებია ჩემთვის, რომლებიც დაიარებიან რუსეთში, გარკვეული შეხვედრები აქვთ იქ, გარკვეულ კონფერენციებში ღებულობენ მონაწილეობას და კიდევაც ფინანსებიან, მოდი პირდაპირ ვთქვა. და საქართველოსი ჩამოდიან აქ და აქ უკვე ეშინიათ იმის, რომ აი მე პრორუსული იარლიკი არ მომაწებოთ მე და აქ ლიბერალობენ. იქ კონსერვატორები ხო? არ გამოგივათ ვორცკამზეში დომა. ეს გასაგებია უნდა იყოს თქვენთვის. არ შეიძლება ესეთი მოქმედება. თუ ჩადიხართ და აკეთებ საქმეს და თუ რაღაცა შეხვედრები გაქვთ, ჩამობძანეთ ბატონო, აქ როცა ჩამოდიხართ და თქვით ეს და მიაწოდეთ საზოგადოებას, მიტომ ხალხს აინტერესებს, რას ფიქრობს ეს ხალხი ჩვენზე და რა წარმოდგენა აქვს ჩვენზე. არ ვიცი, იცით რა არის, ხაი ძალიან კარგი იყო, რომ სიტყვაზე აი ეს შეხვედრა მოხდა ინგუშთა ქართულ ახალგაზრდებს შორის, მაგრამ მე აი სოჩის ოლიმპიადაზე მაქვს, მაგრამ მე უფრო გამიხარდებოდა რუს და ქართულ ბავშვებს შორის რო ყოფილიყო ანალოგიური აი სურათების გადაღება. რა თუ გეშინიათ რომ აი ეს რუსებთან ერთად დადგეთ რუსულ-ქართული დროშებით, მაშინ რატო მიდიხართ იქა გენაცვლის ასაუბროთ? მე არ ვიცი, ეტყობა ამ დიმიტრი ლორთკიფანიძეს პრობლემები აქვს გორჩაკოვის ფონდიდან და რაღაცა ეუნებიან, თორე ბატონი დიმიტრი ბერს აკეთებს, კაცო, მე მის ჩვენ დავიცავით აქ რომ გამოვედი მე პირადად, მე ვიყავი ადამიანი რომელიც გვერდში დაუდექი მას და თქვი რომ ეს თავდასხმები მიუღებელია, მაგრამ ეხა გასაგები ეხა ინგუშებთან შეხვედრაზე არავინ არ იტყვის რომ პრორუსულობას არავინ არ დაგწამებს, იმიტომ რომ ინგუშებთან და ჩვენ სხვა ურთიერთობები გვაქვს, მაგრამ რუს ბავშვებთან ერთად დავდგეთ, რუსებთან კონფერენციები იგივე მათთან ის იყოს რაღაცა ეს შეხვედრები მხარის გუბერნატორთან, იქ ინგუშეთის გუბერნატორს თუ შეხვდი იმ რუს ჩვენ ინგუშებთან კი არა გვაქვს რამე საპრობლემო, ჩვენ გვაკიმებთ და რუსებთან გასარკვევ. ეს მითქვე? ნუ ახლა მაგრამ შე თუ გეიმისი გარკვეული, იმიტომ რომ მე მაგალითად რო ვიყავი სტავროპოლში ისეთი ხალხი ვნახე პირველად რო ჩავედი იქა, რომლებიც აქ სიტყვას არ ძრავენ, გესმით? სიტყვას არ ძრავენ და გაოგნებული ვიყავი. კი, მაგრამ თქვენ დალოცულებო აქ რატო არ იძახით არაფერს რა? და ვერ გავიგე კიდე ეს ფულის გათეთრება თუ არის იქ, თუ კიდე მაგაში რუსებიც არიან დამნაშავეები, იმიტომ რომ ის, მაგრამ იმათმა არ იციან, გესმის? ეკითხებიან, აი მე მაგალითად რო ვიყავი პირველად მითხრეს მე რომ მეორეჯერ აი თქვენ ვის გაუწევთ რეკომენდაციას რო კიდე ჩამოვიდეთ და ეგ, იმიტომ რომ იმათმა რა არიციან აქ რა ხდება და ვერ გავიგე თუ დადიხარ და თუ გიტყდებათ რუსებთან ერთად აპარაკი სურათის გადაღება, თუ გიტყდებათ ის რომ რაღაცა მოგუდულათი ლაპარაკობთ იქა რაღაცეებს, არ ვიცი მე რა. რა უბედურება ეს რა არის? ერთი ვერ ხდე შეხო, მე კიდე თითებზე ჩამოითვლი ამ ფლანგზე მყოფ ადამიანებს, ხო?
რა ხდება, რატო არის ასეთი დაპირისპირება ერთმანეთში? მე ყველასთვის ვისავარ, რა ქვია, მეგობარი ვარ ყველას უთმო, მაგრამ აი ესეთი დამოკიდებულება არ მომწონს, რომ ვინც რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე არაფერს არ აკეთებს და ის ხალხი დადის მოლაპარაკებებზე, მე არ მომწონს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ საზიანოს აკეთებენ ეგერი ქვეყნისათვის. აქ უნდა ილაპარაკო, იმიტომ რომ დარტყმა მე მარტო არ უნდა მივიღო ჩემ თავზე. Არ უნდა მიიღოს დარტყმა ალტიფო მარტო, სხვაც მიიღოს ეს დარტყმა. ამათ რა უნდა, ციცი? Არც ის იყოს, არც ეს იყოს და მე ერთ-ერთმა მითხრა, აიო მეო, ვიციო, იმაზე ღიზიანდებიანო ხალხიო, ვინც დადის იქ რუსეთში, მეო, იმიტომ ისაო ღიზიანდა, მეო პრორუსულს არ მეძახიანო, პრორუს არ მეძახი. ვიო ხმას თუ არა მოიღე, პრორუს კი არა, შეიძლება პინდარასტიც დაგიძახო საერთოდ რა. Tu არაფერს არ იტყვი, არ დაგიძახებენ, რა თქმა უნდა, ხო? ჩერთვის ეხლა პრორუსულობა მაგათი ჭკუით არის საქართველოს დაცვა, ეკლესიის დაცვა, სამშობლოს დაცვა და ყველას თქვლია პრორუსებად, პატრიარქს ეძახიან პრორუს ესენი. გამოვიდა ის ნაძირალა სალომე ზურაბიშვილი და თქვა, რომ საქართველოს მომავალი პატრიარქი პრორუსი არ უნდა იყოსო. Და შენ თუ გიტყდება, მაშინ ადექი და გაანებე თავი. Მაგრამ იქიდან რომ ჩამოდიხარ და ხან ახალი მანქანით რომ მოდიხარ და დაფინანსებები რო გაგ, ეგ მაგას რა თქმა უნდა ის გინდა და ამიტომ ვერანებებ თავს თორე. აბა და აბა მოდი ახლა ვიჟი სიმყავს იქ რო ვინც დადის რა. ძალიან უხერხული სიტუაცია ამ კუთხით კი ნამდვილად. არა, იგივე ქალბატონი მე რამდენჯერმე იყავით იქ და ჩამოხვედ დარშეგეშინდა და ილაპარაკეთ ხო რაც იყო და რო მე მაქვს ჩემი გაზეთი სადაც წვრილმან დეტალებამდე არა ვინეს როგორცა ტრიბუნა მაშინ სადაც ილაპარაკებოდა დაში რო თქვენ არ მოგიწვიეს გადაცემაში და აგერაბა ეს გადაცემა რამდენჯერ დამირეკია იმ ხალხისთვის ვინც იქ დადიან და იცით რა მე ვერ გამოვალ აი მეც ეგ მაგას მეუნებ რატო ვერ გამოხვალ ჩამოდი აგერ აგერ და გეპატიჟები მე და დამოდი აი მოდი აქ და დაგითმობ ტრიბუნას ბევრი არ არის ტელევიზია ორი ტელევიზია საქართველოში ორი სამი ტელევიზია რომელიც რაღაცა ამ ფლანგზეა დანარჩენი არ არის ამ იმაზე მე გითხრათ 5 წლის წინ ის თავდასხმა რომ მოხდა ჩემზე დელეგაცია რომ ჩამოვიდა ხო ვაჩვენეთ ჩვენ დიახ ჩვენ ვაჩვენეთ ამ გადაცემაში მაშინ მართლა არავინ არ მოვიდა იქ სასტუმრო მუზაში აი ხო რამ ხელ ამბავი მოხდა ჩემი გაზეთის კარი ყველასთვის ღია და ნუ არავინ საერთოდ არ არის გულბაათი გამოჩნდა ერთადერთი გულბაათ რცხილაძე მოვიდა და მეტი აი ისე ველოდებოდი რომ კარები გაიღება და ეხლა შემოვლენ ის ადამიანები ვინც ისთანაც მისაუბრია და თანამოაზრებია არანა არავინ არ მოსულა მხარდასაჭერ ხო აი თავდასხმები იყო და ვიღაცას კიდე ეთქვა რომ აქ არაფერი საშინელება არ ხდება და აქ არავინ არ ჩამოსულა თბილისის ასაღებად და აქ არ იყო რუსი ჯარი შემოსული უბრალოდ კონფერენცია იყო არავინ არ მოსულა რომ აი რაღაცნაირად მხარში დადგომოდნენ ამ გამოცემას ხო რომლის კარიც ყოველთვის ყოველასთვის ღია იყო ყოველთვის ბატონო ტრისტან თქვენთვის რამდენჯერ ყოფილა ჩვენი რა თქმა უნდა დიახ გაზეთის ფურცლებზე რამდენჯერ ყოფილა 9 მაისს როდესაც ეს ადამიანი მივიდა იქა რომ კარკოუცილად ყვავილები დაედო უცნობი ჯარისკაცის საფლავთან ბატონ ტრისტას გამოეკიდნენ და რაღაცა არაერთი თავდასხმა ბატონ ნიკოლოს არაერთი თავდასხმა იყო 9 მაისს მე ახლა ყოველთვის მაგას ღიათ ვაფიქსირებ და არც არავის მეშინია და არც არავის მოერიდები და არც არავის კიდევ ესე იგი ჭკვაზი არ ვივლი 9 მაისი ეს არის უზარმაზარი ესე იგი ჩვენი ქართული ეროვნული ზეიმი და სოფლიო ზეიმია რადგან გავიმარჯვეთ სოფლიო გამარჯვა ფაშიზმის წინააღმდეგ და მით უმეტეს ბაბუა ჩემი დაიღუპა ამ ომში ხო ჩემი ოჯახი წერი ჩემი ბაბუა დაიღუპა ამ ომში და მე ყოველთვის მივდივარ იქ 9 მაისის მემორიალთან და ყოველთვის მე პატივს ვივაგებ 9 მაისს იმ დაკუპულ გმირებს რომლებსაც ჩვენ მოგიტანეს მართლა თავისუფლება ხო და არაერთხელ იყო ჩემზე თავდასხმა იქ 9 მაისში ვაკის პარკში და ერთი კიდო მნიშვნელოვანი თავდასხმა იყო რაგერო წამოგვიჭდა ეხლა ეს ისა რაღაცა ქვია კოდალა ელისაშვილი ჩოხით რო წამოვიდა ქართული ჩოხით პარლამენტში აი პირადად ელისაშვილი თავის ზონდერ ლიბერალ ჯგუფებთან ერთად გადამეღობა წინ და დაგვიწყეს იქ რაღაც ისა რაღაც ნივთების სროლა დაეთ აი არ გამეშვა პოლიციამ არ გამეშვა თორა იმ გასიებულ ცხვირს მოამტროდი და კისრეს აიგე იმ დღეს იქ აი უნამუსო კაცი რომელიც დღეს პარლამენტში მიდის იქ და ქართველობაზე თავდებს და იმ ადამიანებს აყენებდა შეურაცხყოფას, რომლებიც 45 წლამდე იბრძოდნენ და ებრძოდნენ ფაშისტურ გერმანიას და გმირულად თავის შეწირეს იქ ხო და ეს მყავს დღეს პარლამენტში ხო და ამას თურმე ესე იგი სამი დღე ყოფილა უკრაინაში წარმოიდგინეთ თქვენ სამ
დღეში იმდენი რუსი მოკალიო, ვერ გავიგე დაბმული რუსები დაახვედრეს ამ კაცი იქ თუ რაღაცა ტყვეთაბანახში შოუშოს და იქ მიცეს ავტომატი ხელში და მაგის თავიც არა აქვს მაგას. მაგის თავიც არა აქვს მაგას. აგის თავიც. არა აქვს რომ სამი დღე როგორ სამი ესე ჯერ ერთი დღე რო ჩაფრიდები ბორისპოლიდან კიევში რო ჩახვალ დელ დღეს კარგავ ხო? მე სანამ შენ წინახაზე მოხვდები ბიჭო იქ სანამ წინახაზე მოხვდები და სანამ შენ იქ აბსოლუტურად აეთვისებ ყველაფერს იქ ავტომატს წინახას იმას მაგათ ვეები უნდა გაიგეთა ეგ ზღაპრები მოუყევი შენ იქ იმას პარლამენტში იქ რო ხავს სა ლიბერალები და ის LGBT იმის პროპაგანდის მატარებელი მეგობრები რო ხავს იმას მოუყევი გაიგეთ რაში შესაძლოა იმის ნაცვლად შენ დღეს გამოხვიდო და ისაუბრო და ესე იგი მოუწოდო ხელისუფლებას რომ როგორმე დაიწყოთ დიალოგი და როგორმე ჩვენ მოახერხოთ ის რომ რუსებთან რაღაცნაირად გარკვეული ნაბიჯი გადავდგათ და რუსებმა შემხვეთი ნაბიჯი გადმოდგან ჩვენს ისტორიული მიწა-წყლის დაბრუნებასთან დაკავშირებით. ეს ეხება აფხაზეთს, ეს ეხება სამაჩაბლოს, ეს ჩვენი ისტორიული მიწა-წყალი არის. მე იქ იარაღი მეკავა ხელში და კბილებით ვიცავდი და ჩემი საკუთარი სიცოცხლით ვიცავდი იმ ტერიტორიას და იმ მიწას და ჩემი სისხლი მაგ იქ დაღვრილი როიცოდე შენ და როიცოდეს კიდე შენაერმა იქ არამზადა და უსაქმრო დეპუტატებმა რომლებიც მათ პარლამენტში ხართ მოთავსებული ხო და არაფერს არ აკეთებთ იმასთან დაკავშირებით რომ როგორმე ჩვენ რაღაცნაირად აი ეს აფხაზეთთან სამაჩაბლო თემა წამოუწიოთ წინ და როგორმე ესე იგი ეს გახდეს მთლიან პოპულარული ეს თემა ჩვენ ქვეყანაში. აღარ არის მიღავიცათ ეს თემა მიგავიცათ. უკვე აღარცეთ პარლამენტარი აღარ იძახით აფხაზეთის სამაჩაბლოზე. აღარცეთი პოლიტიკური პარტია აღარ იძახით აფხაზეთის სამაჩაბლოზე. წინა საარჩევნო თქვენ ათხოვეთ თქვენ სლოგანად ეს, მაგრამ მორჩა, მოკალით ეს უკვე თქვენ და აღარგინათ, იმიტომ რომ როგორც სხვა დანარჩენი თქვენ თქვენ მაინმა თქვენმა წინაპრებმა ლიბერალებმა ჩააბარეს იქ ჩვენი ისტორიული მიწები და მიცეს მივიწყებას და ხელი მოუწერეს იმ ტერიტორიების გადაცემის აქტზე ისე კიდევ გააკეთოთ ჩვენ აფხაზეთთან სამაჩაბლოსთან დაკავშირებით და ვერ არ გააკეთებიებთ რაღაც ჩვენ არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ მოგცეთ იმის უფლებას რომ თქვენ ჩვენი საქართველოს გაყიდოთ და სიტუაციები დაძაბოთ და დაძაბულობის ფონზე ჩვენ კიდევ რაღაც უბედურებას დაგვიმართოს ამ ქვეყანაში აი მე ბატონი ტრისტანი იმიტომ ყავს ა გადაცემაში ხშირად სტუმრად რომ ეს კაცი არის ნამდვილი გმირი მეგობრებო ჯერ ერთიც გმირია, იმიტომ რომ აფხაზეთში და სამაჩაბლოში იბძოდა თავდაუზოგავად და ეხა ჩვენ მანდამაინც უნდა მომკვდარიყო, რომ ადამიანს პატი ჩვენ საერთოდ მკვდარი ადამიანები გვიყვა. რომ მომკვდარიყო ტრისტან წითელაშვილი, შეიძლება ქუჩა ყოფილიყო სადმე. სამჯერ დავიჭერი. ხო. სამჯერ დავიჭერი და მაგას ვისახ. სამჯერ მე მომხდარ რუსის თქვია, კაცო. კონკრეტის არეში დავიჭერი, ბარზახში დავიჭერი და თავში დავიჭერი. სამჯერ საუბარ მოქმედებების დროს ხო სამივეჯერ მე ესე იგი გოსპიტალში მე დაბრუნდი ისევე წინახაზე სამივეჯერ და გავაგდებ ბძოლა და მე გეთ მიძახეთ მე ვარ მოღალატე და ეს შარვა ჩახტილი და ერთი ადგილის მიმცემლები არის პატრიოტები და მე არ ვიცი რა არის რუსე კაცო და მე არ ვიცი როგორ უნდა ვესაუბრო რუს და როგორ უნდა წარმართო ის რა დიალოგი აფხაზეთის სამაჩაბლოს დაკავშირებით მე არ ვიცი რა შესაძლებლები აქვს რუსეს დღეს ასეთი ასე დაიწყაბლოს თბილისში ჩვენ შეიქმნება აგერ და თქვენ კი ნათ ის რა ქვია ესე იმასაც რუსეთს დაილაპარაკოთ და ესაუბროთ გაიქცევით აქედან თქვენ ერთი ტყვია რო გავარდეს აქ ერთი ტყვია თქვენ გაიქცევით თქვენი ბუნდღა არ იქნება აქ და ისევე ჩვენ კისერზე გადავა ყველაფერი მაგრამ იცოდეთ კპირდებით ყველა საზღვარს დავკეტავ და თქვენ წინ გაგიდეთ აი რუსების ტანკების ნულაზე მიგაბავთ გაიგე და აი ესე გაგაწევებ წინ ამდობას რუსებზე მაგრამ არ მოგცეთ გაქცევის საშუალებას როგორც მაშინ გაიგეთ 2010 წელს საწყო მიგვატოვეთ აი ლომის ხახაში ჩავკტოვეთ იქ არ მოგცეთ მაგის საშუალებას იცოდეთ თქვენ არა ესენი არიან ნაძირლები ესენი არიან არაკაცები ესენი გესმით ეხა როგორ შეიძლება ამხელა საფრთხე იყოს ამხსელა საფრთხე და ესენი სამაგიერო თავიანთ შვილები უცხოეთში ყავთ გარეკილები თქვენ რო იძახით რომ სა ვიდა ესენი ისი ომი შეუძლიათ ამათ და ამხელა საფრთხე გველის კიდე ამხელა საფრთხე გველის კიდე ამ და არ ვიცი ვერც კი გაუაზრებიათ აი როდემდე შეიძლება ეხა კაცი პატრიოტი კაცი არის ბატონი ტრისტანი ეს არის მოღალატე და ის ნაძირალა კიდე ის არაკაცი ის ყურაშვილები და ეს ისინი აკია ბარბაკაძეები რომლებაც ბოდიში და შარვალ ჩახტილი გამორბოდნენ იქიდან და დღეს კაცი როგორ შეიძლება მართლა ნაცების გვერდი დადგე რომლებაც საქართველოს დააკარგინეს ის სამაჩაბლო და აფხაზეთი როცა ომი დავთავრდა სხვანაირად ჭიკჭიკებდნენ და ორი კაპიკი რო გადაუგდეს ეხლა იქით არიან ის არის თურმე რაღაცა პატივსადემი რომ ახალ ლაპარაკობს რომ უკრაინამ უნდა მოიგოსო და ეს კაცი რეალობას რო იძახის რომ არ მოიგებს უკრაინა არ მოიგებს, იმიტომ რომ ვერ მოუგებს. ეს ყოფილა მოღალატ. ეს მითქენ, ა? ხათიშორის აი ბატონი ტრისტანის საუბრებიდან პირველი იყო ბატონი ტრისტანი, რომელმაც დაიწყო საუბარი 2008 წლის ომში რა მოხდა.
აი ეს კეზერაშვილი დღეს დაამნაშავეთ. დია, 2000 როცა კეზერაშვილი დღეს დაამნაშავეთ როა გამოცხადებული ზუსტად ბატონ მატერისტანმა ამხილა ის ამ დანაშაულში და აი რაღაც არანორმალურ ციფრებზე იყო საუბარი თანხებზე. Წარმოუდგენელ თანხებზე იყო საუბარი და მაშინ ირაკლის ესეშულთან დავრეკე და ვუთხარი ესე და ნუ გადაირეხე ასე თანხებზე როგორ შეიძლება ლაპარაკი და ამაზე კომენტარი როგორ გავაკეთო არასერიოზული აუ და ზუსტად აი არისო დრო გასული რომ იგივე ბრალდებით იგივე თანხებით ზუსტად გაიმეორა ის ირაკლის ესეშულმა და მაშინ ვურეკავდი და ტელეფონზე უკვე აღარ მიპასუხა მინდოდა მეთქვა რომ ეს ხო უკვე გითხარით მე და ხო თქვა ტრისტან წითელაშვილმა და იმის მერე დაკითხეს, ხო დაიწყო მაშინ სასამართლო პროცესები. Სასამართლო მე ესე იგი მე ვითხოვდი ხალბატონიო კა ყოველთვის კომუნიკაციას პროკურატურასთან, რომ შეს თქვენ დოკუმენტები რომელიც თქვენ განახეთ. იქ მილიარდებზია საუბარი. მილიარდებზია საუბარი. ეხა ამას აქ დიდი დრო ამას მაგრამ მე ბატონო ნიკოლოზ თქვენთან გადაცემაში სწორედ იმ დოკუმენტებით თქვენ არ მეუბრალოდ ის მაინტერესებს, აი დაკითხეს თუ არა ეხლა დღეს რო უკვირთ. აბსოლუტურად დადისო ბუნდესტაგებში. ვინდა მე ეს როდესაც ესე იგი როდესაც მოხდა ესე იგი ჩემი კომუნიკაციების დამყარება პროკურატურასთან შემახვეთეს წარიაშვილს. პროკურორის იყო. წარიაშვილი ნაციონალი იყო და მაგი არ დამკითხავდა მე ამ საკითხთან დაკავშირებით და ასე გამომისუბრა. ო ეს ნახა ყველაფერი ეს დოკუმენტები, ნახა ეს მილიარდები, ნახა ეს მიმოქცევა ამ თანხების, ის ისა იარაღის ჩამოტანა საქართველოს სხვა ქვეყნაში გადაკითხვა და გასაგებია დაგიძახეთ დაკითხავთ. აი როგორც ახლა მე დღეს უკვირთ ახლა რომ როგორ დადიანო ესენიო, როგორ იღებენო ევროპაში? ფაქტი დაუდეს იმ ევროპელებს. კარგით ახლა. დაუდეს ფაქტი, რომ ეს ადეიშვილი დავნაშავია, ეს კეზერაშვილი და რაშია დავნაშავე. რამე ფაქტი არის წარმოდგენილი? რატო დაგიჯერებს ახლა სიტყვაზე ვიღაცა ევროპელი, რომელსაც მართლა არ აინტერესებს შენ ქვეყანაში რეალურად რა ხდება რა, საერთოდ არ აინტერესებს. ჩავიდა უკრაინიდან ვიღაცა ქართველი, იმისთვის რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ შენ რო წითელი ციркуლარით ეძებდი, მე ეს ფაქტები რო არ დადე და ისევ ამოიღეს ის კაცი და ეხლა რო გეხარ და გაკურებული ხარ, აი ფაქტი, აი იცი სამ კაცმა ყველაფერი. დაკითხეთ თქვენი ჯარის კაცები, რა დაემართათ 2008 წლის ომში? არ დაგიკითხავთ. მაშინ რატო გიკვირთ, რომ ვიღაცა შეიძლება ბუნდესტაგში შეხვედრაზე იჯდეს? 2007 წელს ქალბატონო ეკა 2007 წელს მარტო კეზერაშვილს, როდესაც თავდასხმის იყო, აი მარტო ერთ ოპერაციაში აქვს 500 მილიონი ლარი მოხსილი თავდასხმის ბიუჯეტიდან. დათვისებული. მარტო კეზერაშვილს კი არა, იქ თემურ არასანია იყო ჩართული ამ პროცესებში, იქ იყო მიხეილ სააკაშვილი. სესიაშვილი გამახსენდა, ეხლა მე ვიყავი. სესიაშვილი და მე ვიყავი შეხვედრაზე პარლამენტში, სხვათა შორის, აი პარლამენტში, როდესაც იყო ირაკლის სესიაშვილი თავდაცვისა უშუალო კომიტეტის თავმჯდომარე. მე აი მე დოკუმენტები მეჭირა ხელში და იმას დოკუმენტები წავედი, მე სპეციალისტთან წავედი. წავედი ხოთკაცანთან წავედი, შეხვედრა ქუთაისში ჩავედი. Ну, когда хеда მას ყველაფერს და ну, ახლა აუხსენეთ რა, მე პირადად აუხსენეთ თვითონ აი, სწორედ ის თანხების მიმოქცევა, სწორედ ის ნუსხა, რომელიც ნუსხის საფუძველზე შემოდიოდა ურკაინიდან საქართველოში იარაღი, აღავდათ საქართველოს თავდაცვის ბალანსზე, შესაბამისად, შემდგომ ეს იარაღი გადადიოდა იყიდებოდა სხვა ქვეყანაში. და ისიც აუხსენი რომ აი ეს იარაღი ყველაფერი რომელიც ახლა მე თქვენ აგეთ ნუსხით განახეთ, არც ერთი აბსოლუტურად თანხინვალის მიმართულებით არ ყოფილა გამოყენებული და ჩამოწერეს, ვითომ საომარკეთ დაანკარგებს გადაიტანეს, ხო? ეს ეს ვანახე. ოხ, ნახა და ახლა აქ ჩვენ გვჭირდებაო სპეციალისტებიო და ალბათო უმოკლეს ხარში თქვენი თამადობით შევხვდით სპეციალისტების ჯგუფსო და ვიმუშაოთ ამ მიმართულებითო. აბსოლუტურად. არავის თითიცა დაუდვია რა. მეც მქონდა მაგასთან ერთხელ კომუნიკაცია სხვათა შორის, აი ქართული ოცნება სანამ მოვიდოდა ხელისუფლებაში, მაშინ მე ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციით ვიყავი, იმ გაერთიანებული ჯგუფები იყო მაშინ და აი ვეუბნებოდი ერთხელ რომ აი მეთქი ჩვენ ბძოლობთ მეთქი რაღაცა და არავითარი გრანტი არა გვაქვს მეთქი. არო მაგიო არ არისო მასეო, ეხა თუ კარგათო იმას ანუ წარადგენო საგრანტო პროგრამასო დაგაფინანსებენო, მეო აი მაქო ჩემი ორგანიზაციაო და მაფინანსებენო მეო რა. ესე იგი გამიკვირდა ვინ რას დაგაფინანსებს, ერთი მაინტერესებს თუ იმათი პლატფორმის წევრი არ ახარ და ყველაზე დიდი უბედურება რა არის ცით. აი დღეს ეს ხალხი ვინც კი მართლა ოფლი არ ქონდა გამოდენილი და სააკაშვილს არ დაპირისპირებია, ეს ხალხი ზია თანამდებობებზე, ჩვენ მართლა რო შევასკდით და მე ახლა ამას რო ვლაპარაკობ,
კიდე კარგი კადრები არიწვის. ვახერარი ჩემი ვიდეო არქივი მაქვს, როგორ უპირისპირდებოდი 2008 წლიდან, ესე იგი ამათ, იმიტომ რომ 2006-ში ვიყავი მე სახელმწიფო სამსახურში, მე წამოვედი ამ სახელმწიფო სამსახურში პროტესტიდან, პროკურატურიდან წამოვედი პროტესტით, დავწერე განცხადება და ავაფარე ამაზე და დავიწყე ბრძოლა ამ რეჟიმის წინააღმდეგ გამოვდიოდი. Da, activura, ta, nischiara, imagine, cu hodași chiar la paracom, de televizii, cam audio, de da, acție, mi-a dat, da, nu e ca mi-a ruzat, ce mze, ce mze, zogiu pro, activuri, o situație, magra, med ce uita, ne ce mi-a trulit, am colat pe și. Da, i se vei bat urma tristă, mai zic, da, o leze gulda sa scoate, i se arriva, ai ro, i bdzui, mașii nehla, amat mariția, zog mahal gazata, obam, radzneli, o sa ca și ultam zola. Hacihe, biti, o sa se, halhit, ho? Ჩვენ ეს გავაკეთეთ და ვინმე დაგვიფასა და აი თქვენ ნახეთ ხალხო შეიძლება აქ საგარეო კურსი რასაც ჩვენ ვიძახეთ რუსეთთან ურთიერთო კიდე ესენი ადგებიან ესენი ვინც არიან და ეხლა ესენი აი სესიაშვილები და ისინი შეხტებიან კიდე პარლამენტ ჩვენ ვიყავით კაცო იტყვიან კაცო რუსულ ქართულ ურთიერთობებს იმიტო არ მიდის ჩვენი ქვეყნის საქმე კარგად ის ხალხი ვინც ებზოდა სააკაშვილს ისინი რომ მოსულიყვნენ ხელისუფლებაში მაშინ საქართველოსში სამართლიანობაც აღდგენილი იქნებოდა და აღარც სააკაშვილი იქნებოდა დღეს აი როდესაც კიდე მაგალითად აღიარებენ იმას, რომ აიო ოპოზიციური ძალა არისო, ნაცმოზე. უკვე დამთავრდა, წაგებული ხარ შენ უკვე, ვсё. იმიტომ რომ ჩვენ დავამარცხეთ და შენ კიდე 100 წლი ამდენი ხანი, ესე იგი 11 წელი და კიდე თურმე ესენი ანგარიშ გასაწევი და აღარ არის. აბა რას ნიშნავს? მაშინ ის მივჯიყვნეთ, გავაბა, არაფერი არ გაგიბანძებია შენ მაშინ. Tu კიდევთ მარტო არის ნაცები ოპოზიციური ძალა და სხვა არ არის მაშინ არა აზრი არ ყოფილა მაშინ იმ 11 წლიან შენ მუშაობას იმიტომ რომ ესე იგი ჩვენი მოგებული ომი შენ ესე იგი გააცოცხლ ესე ხო და კიდე ესე იქნება ხალხო კიდე ესე იქნება ეხლა ნახეთ თქვენ რო შეიცვლება მაგრამ იმედი მაქვს რომ ეხლა მაინც რაღაცა შეუშლით ხე კიდე ესენი მოახტებიან იმას და დაიწყებენ ლაპარაკი შენ სადიყავი რო ლაპარაკობდიობი ჩვენ ვიყავით ამ დროს თითებზე ჩამოითვლით ვიც ამ თემებზე ვლაპარაკობთ ეხლა და მაშინაც ესე იყო ბევრი ვერ ბედავდა ამ ყველაფერს თქმას მაგრამ ვინმე არის დღეს ამ პარლამენტში ვინც სააკაშვილს ებრძოდა ვინმე არის მთავრობაში ვინც სააკაშვილს არა ყარი ვინმე? ისე ყველა ის ადამიანები ახლა მე პირადად ვიციად და მე პირადად მქონდა შეხება და მე გახდით პირადად სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლი, ხო? 4 წელი და 5 თვე მომიწია იმ საშენელებაში ყოფნა და იმ ესე იგი ჯოჯოხეთში ყოფნა, რაც სააკაშვილს ჰქონდა შექმნილი ციხეებში. ხუთკაციან საკანში 30 კაცი ვიყავით, განთავსებული 30 პატიმარი ვიყავით და წარმოიდგინეთ საშინელებას ჭამდით, საშინელებას, ხო? ესე იგი მორიგეობით გვეძინა და ის ადამიანები მართლაც გულანთებული მებრძოლი ბიჭები, რომლებიც პირდაპირ აი იქ ციხეებიდანაც ვებრძოდით, ხო? აბსოლუტურად ყველა არის დარჩენილი გვერდზეა მიწეული. ისეთმა ადამიანებმა დღეს წამოწიეს თავები და ისეთ ადამიანებს მე ვხედავ პოლიტიკაში, თავრობაში, ხელისუფლებაში და სახელმწიფო სტრუქტურებში. ეს ხალხი ჩვენ გვიპირისპირდებოდნენ, ჩვენ გვერძოდნენ, კაცო, ჩვენ გვაპატიმრებდნენ და დევნიდნენ და გვაწამებდნენ და ესენი არიან ეს გადაბარგებული ქართულ ოცნებაში ეს ადამიანები ხო ვინ გადა ვისით მოხდა როგორ მოხდა აი სწორედ ასეთი ზღავსის სესიაშვილებით და მარგველაშვილებით და ამათი ხელდასმით მოხდა და იმ უსუფაშვილებით და ამ მისი ასეთი იმით გუბაზებით და იმით ხელდასმით მოხდა ამ ხალხის ისევ გაცოცხლება და ისევ წინაპლანზე წამოწევა და ის მებრძოლი ადამიანები და მართლაც რომლებიც ესე იგი აი გაწირული ხოთ თავი ოჯახები გაწირეს ხალხმა ოჯახები ახლა ბატონმა ნიკოლოზ მაგს ბატონ ნიკოლოზაც ნაკლები საგაულია აი რა ქვია აი მას ბძოლა და ნაკლები ესე იგი ზეწოლის ქვეშ არ ყოფილა მაგრამ ბძოლობდა ეს კაცი კაცო და ბძოლაში იყო ჩაბული და თავისი სიტყვა ხმალა მოღებული ბძოლობდა იმისათვის რომ ადამიანებმა მიმისულიყო სიმართლე და ხალხს გაენახათ რა ხდებოდა ამ ქვეყანაში ხო და რა იყო სააკაშვილი და რა იყო ეს მართლაც ბანდიტური ესე იგი ხროვა ნაციონალური მოძრაობა ეს მე არ მეგონა თუ დღემდე ეს პარტია ესე მოვიდოდა და დღემდე ეს პარტია ესე პარლამენტში იქნებოდა და დღემდე ისევ მიდის საუბარი იმაზე რომ ნაციონალური მოძრაობას ამდენი პროცენტი უჭერს ხარსო. რას ამბობთ ხალხო? აი ეს თუნდაც 18-20%-ია დღეს საქართველოსი მკვლელები და წამებლები და ისა რა ქვია, სისხლისმღვრელები და ეს 20% გვყავთ ჩვენ ასეთი ხალხი? ეს არის აბსურდი. ეს არის პიდაპირ დაწერილი ციფრი, სადაც იწერება ამერიკის საელჩოში და უნდათ კიდევ შეიყვანონ ეს
banditori croa parlamentci, da caudet ce se buas roșii, da arica, gelimodit, moa izm gelimatle, dres, da cataclapar, cu engaica, da, cuen mere isu, cuen da sa savi se ectevi, cuen da sa savi. Tia getam pe vita, amitoma țari ro, cuen guldat cu etit vambo, tam ola prișesa hebda, eha. Episcoposul lui Trois, mișe sa hebro sac, aș fi lecit, da un gamma ușuat, e opa, ma sa am de nihani, doma, opicio, rasti, da, sa ergavi, gamma upati u rebeli, da, cartuli halki sa mam gdebi, ori celi, ari sa mari, si da sami celi, mișe sa raca mancai din, da, nașa uli. Ese că sa cartulo, vinzi gana, gura, da, vinzi, ese că sami celi, ari sa mari, si magi, mișe sa roese, gadamiani, o. Ca uge paria, ce tu zici, ese devaluația, da, mereki dehla. Și eu la paracop, taia probleme pe șesahib, am problematic pe șesahib. Ager, ehla, mehki de cargiro, matla mesia mona, esro taibare, se euro ca și da germani se ocebi, da ca botho. Aia sari, ce eri megobari da sauleti. Aia ehla, ager, aia taibare, da amaziate, ehla, ki de dați hrova, bra, rogor, capete, da rogor, taibare. Germanii selcebe, dres darcia șultan, ertadiscnan, ert magidastan, mat iradadmi, res șeșpoteba, sakartvelos, tavro biscana, deișvilis, vizite bis gamorait, cu dahurul arsmigma, dar ap asuhi condat. Elceb se sucno bilceba de tavat sagare osakmeta, ministru sa arsurs am detalebs. Sau baritumsa, darcia șuli, ambopstrom, esararis, tavdaschma, ubralot, sakartvelo, munda gamohat, os misi poziția. Șeș poteba radgan matvis miuhebelia isrom adeișul scondes tavistuplat gada adgilebis șesadzlebloba eurocavșiris. Cuecnepsi da storet amaze gaketta șehuedraze accent. Abit martalia sa gare o sakmeta ministri uarcopsrom mati ganshadebebi șeit sau staudashmis nișneps tumca sul suhasuhedat tres cuen ocnebis magalcinos nebisgan magalitet gamorceuli op parlament istaumj domare șaua papuașuli romelmat. Irdap irtquarom problema aris masci, vinc tolerantulia criminalebis mimart da aseve tavdaskhma vnakhet aramarto Evrokavshiris aramed Ukrainis misamartitats. Tveni akma savaraudot am ganshadebis romelzes tven savroto aris tavdaskhmeti, es aris ganshadeba romelis gamokhatos pozitsias. Ar ikneba sori tveni saubris gamotana, tveni mtavari mizani iqo da sori delchebtan dafiksida pozitsia rom tven vart შეშფოთებული იმით რაც ვიხილეთ რომ მიგვაჩნია რომ კრიმინალები მსგავსი ტიპის უნიშნულოვანეს შეხვედრებში არ უნდა ესწრებოდნენ და არ უნდა იყვნენ მონაწილეობის. ჩვენ გვინდა რომ ყველა სეს ჩვენს ეროვნულ კანონმდებლობას პატივი და ეს არის საკითხი რომელზეც ჩვენ აუცილებლად მომავალში გავაგრძელებთ ჩვენს პარტნიორებთან კომუნიკაციას. იყო მცდელობა ზურაბ ადეიშვილთან კრიმინალთან am doneze, șehodrebis, normalizebisa. E sa acum unde are absolutorat miuhebeli, abar au cum, ca ucum de, e sa ari gamo savali, rode sa ciun heda, trum criminale, vitavis cu agada adgebian, Europol e ertica. E sa pilda peri, psteloba, ga ciumon, cartoli halhi, rode sa cakme guax, sa cartoz interesebis, tina amde, mimartul, kmede bebze, kerzot cartoli criminale, vitavis cu agada adgebaz, Eurocapșa, amitom, gamo savali, are sa la ga ciumeba. Ara ciacumeba, ara cenzura, ara mi damaziaris ghia sau bari sacera. Te is, vinți argoeps, sacartos mi-e dat să se bu, sancțieps, matuna șețului de am sancțieps, dar goeva, ca de mocțen, damne șavebi, da mașina ar sat cmelida, ar pretenzie echineba, ara pe gamit un problem, am șem trăvași, aris matuhares, vinți tolerantul iaris, damne șavebi, se criminale bismimart. Bună brevea, cindeba, kithoara, și dașcirda, hlab, zura, bade, ișvilze, aseti, accent, ireba, cartul, iotne, bisheli, suplebas, dar amizan se msahureba, es, ghia, huhașuli, romelic, cargadic, nops, macioris, bizina, ivanișuli, smidgomeps, pirda, pirgoubne, barom, ertertim, tavari, mizani, osaba, bis, samodzebna, ebruca, ușurze, tavda, smistuis, da, brat, șeheba, ade, ișvils, ivanișuli, ertobah, tovane, buli, misi, personit, da, rom, datan, hmlebodnen, misi, mrceule, bisheli, ის კობახიძის ადგილასაც კი გვენახა ასევე ხუხაშვილი პირდაპირ ამბობს რომ ქართულმა ოცნებამ გადმოიბარა ის სისტემა სასამართლო სისტემა რომლის შექმნასაც და დანაშაულსაც ედავებიან ადეიშვილს და ახლა სწორედ იმგივე მოსამართლეებთან თანამშრომლობს ამიტომ გაუგებარია ახლა ეს ყველაფერი ხუხაშვილის თქმით უბრალოდ ქართულ ოცნებას სჭირდება მონსტრის შექმნა და ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ეს ზურაბ ადეიშვილი
ხელი და ამ ყველაფერს აკეთებს ქვეყნის ინტერესების ხარჯზე, რადგან ევროკავშირზე თავდასხმით ბუნებრივია ევროატლანტიკურ მომავალსაც აზიანებს. Laparagevs atsarmoevden da Adeishuls mishastvis ro sheeginebina rame sva biznes tvis ragatsa dipirambebi emgara dres kidev ertsa geobnavit Kobakhidzis nasvat is ikneboda premier ministri mamadza ese igi ai rashia sakme ese igi aghshpotebulia es natskhrova ეს ეხლა ჟურნალი ჩვენ ეხლა ამ სიამონებას კი არ გვანიჭებს ეხლა ყველ პირველის ჩარტვები და ისე ეს არის ჩათვალე დასავლეთი გველაპარაკება ჯერ ერთი ძალიან სწორი და დროული არის ის რაც გააკეთა ხელისუფლებამ მოდი ჩვენ ეხლა კრიტიკულები კი ვართ მაგრამ რაც არის შესაძები უნდა შევუქოთ ის რომ გერმანიის და ევროკავშირის ელჩი დაიბარეს ამას ჩვენ ვერც კი მოვიფიქრებდით 2012-დან 2020-მდე აი ეს ამისი იშვია ამას ვერც გაბედავდა ქართული ოცნების ხელისუფლება ეს წარმოუდგენელი იყო ამიტომ ეს არის დასაფასებელი რომ დაიბარეს და პროტესტი გამოთქვეს ამაზე მადლობა მინდა უთხრა მათ ეს არის კარგი რა თქმა უნდა და ის რომ ესე იგი ეს ნაძირლები ესე იგი თურმე ლაპარაკობენ იმის შესახებ რომ აი ეხლა მოუნდა თუ რა ბუა შეკრა კი მაგრამ მართლა ბუა და ის როგორ შეიძლება კაცი რომელიც ზებნილია კაცი რომელიც არის ბრალდებული კაცი რომელსაც ჟავდებულიც არის წაყენებული აქვს ეს კაცი ესე იგი ბუნდესტაგში გამოდიოდეს იმაკ რა ქვია იქ რაღაცა სიტყვით არ გამოვიდა მაგრამ იქ ესწრებოდა და იქ შეხვედრებზე იყო ჯერ ქვეყანაში როგორ შეუშვეს და თურმე ამაზე ჩვენ არ უნდა აღვფოთეთ და პირიქით ალბათ მადლობაც უნდა უთხრათ გესმით გერმანელებს რომ აი რატო როგორ შეუშვეს ხო გერმანიაში შეუშვეს მაგრამ აფრიანო ეხო დროშა აი სად აი ესეთი შენობა მითხარით სადაც არ არის უკრაინის დროშა გამოკიდებული მართლა სინდისი ნამუსი რაღაცა არ არის კაცო რომ ეს დროშა მაინც ჩამოხსენეთ ეს კაცი ხო უკრაინიდან ჩავიდა რამხელა თანამდებობა აქვს უკრაინაში და უკრაინას წარმოადგენდა და მეორე კომენტარები კეთდება ჩვენი არა უკრაინის დროშას ვერ ჩამოხსნიდნენ ქალბატონო ეკა ჩვენ არა ჩვენ ჩამოხსნათ აა ეგ სხვა არის დღემდე იცი რა ჩვენი ამდენი საუკუნის მეგობრობა რომელი მეგობრობა რომელი აქ შენი დამნაშავე და კიდე რომ იფრიალებ აქ დროშას სა ყველგან მითხა რა ქვია მე შენ რა ყველა სტრატეგიულ რაღაცა ქვეყნის მნიშვნელოვან შენობაზე უკრაინის დროშაა და ყველა ტელევიზიას ლოგო და უკრაინის დროშა. აი თქვენი უკრაინა. გაუშვეს ეგერ კაცი მოლაპარაკებაზე და საერთოდ დართულიან ისინი რომ რამე დაგვიშავა. ე ქართველი ჩაიყვანეს, შეფარებულიყავთ საკმაოდ სერიოზულ თანამდებობაზე და საერთოდ არ ფიქრობენ რომ ადეიშვილი ჩვენ გვაწუხებს ეს, არ გვაწუხებს ჩვენ თავმოყარეობაზე. ვემის სულ არ აინტერესებს ზელენსკის თავრობას ეს. და თქვენ იძახეთ ეხლა რომ უკრაინის თავრობაა. ეხლა გასაგებია მართლა ძალიან სასიამოვნო ფაქტია და არც მეგონა ამ დღეს თუ მოვესწრებოდი რომ ჩვენი ხელისუფლება ამ პატარა ქვეყნის როდისმე გერმანიის ელჩს დაიბარებდა და საყვედურს ეტყოდა ძალიან კარგია მაგრამ მორჩით რა ამ ატრაბაზობას და ამ უკრაინული დროშების ფრიალს ამ ქვეყანაში ხო ხედავთ რომ არ არის უკრაინა შენი მეგობარი არ გემეგობრება ის კაცი და დაანებეთ თავი სადაც შეუძლია ყველგან უნდა რომ წაგვიჭიროს დაგვახშოს წიხლი დაგვაჭიროს ყველგან სადაც კი შეუძლია რომ მოახერხოს ამის გაკეთება. ეხლა თქვენ დადეკით და სულ უკრაინის დროშებში აფრიალეთ ის ანძა სატელევიზიო და იყავით ესე და უყურეთ ადეიშვილის გაბწყინებას ამა თუ იმ რა ქვია საერთაშორისო სამიტებზე და უნიკალურ შეხვედრებზე. ასე არ შეიძლება. ცოტა ამაზეც დაფიქრდით. ვინ არის თქვენი მეგობარი? ვინ გმტრობთ? ვინ ღალატობთ და ზურგში ხანჯალს ვინ ქცემთ? არა, ეხა ეს ერთი რო იყოს კიდე არაფერი, ეხა დაიწყება თქვენ ახეთ აქციები ამ არჩევნების წინ და ეგ იქნება ზუსტად გერმანიისა და ევროკავშირის ელჩი რო იქ ადგებიან და იქ დადგებიან რო იწოდეთ რა. მარტო ეს ხო არ არის, ჩვენ გთხოვენ 9 პუნქტიან გეგმის შესრულებას და თავად ესე იგი საქართველოს საწინააღმდეგო ჩვენი სუვერენიტეტის შეურაცხყოფელ ქმედებებს შადიან. ეხლა ჩვენ რო აქ შევიფაროთ მაგათი დამნაშავეები და აქ პარლამენტში წამიყვნენ წამოპლაკულები, ვაინტერესებს ერთი მოეწონებათ ეგა? ან ფაშისტები რო ეხლა მათი შთამომავლები რო აქ იმას ხვდა წამოვჭიმოთ თანამდებობებზე. რა უბედურება ეს, ეხლა მე გეთახმებით ეს უკრაინის დროშები მართლა უნდა აიღონ აქიდან და საერთოდ
ესე იგი, ვინც გაჭმევს და ვინც შეიძლება რაღაცა მოგცეს, იმას ანადგურებ და ვინც კი რაღაცა პრობლემებს გიქვით, იმას დროშებს აპრიერ. გაუგებარია ეს, აი არ ვიცი და ეხა ვიღაცეები აქ აჟიოტაჟი რო ატეხეს, ხო იცით ისაუ. ესე იგი, ნატო შედის უკრაინაშიო. ჯერ ერთიც ნატო ვერ შევა უკრაინაში. იმიტომ რომ თურქეთის შერაღებული ძალები არის ნატოს წევრი ქვეყნების სახმელეთო ჯარების უდიდესი გარკვეული ბირთვი. Da, tu cei nechla gonia, turcii ceva, rusii tici ne-am de care gariz gapari. Americele bi arșevli. Da, mie mai interesează nechla iis racuia, iis muzica, muzica se bi da complexe buri. Latvista, estonetis, da, grupe batușe, aici da, hima si, simfoniul orkest da ucrave, dar vinul da șevides, mai interesează Ucraina. Raz gapar, vigața sulele, ma gambua cina, kide tavi si tavi, ro, ai Ucraina și NATO, vin NATO, tu vin meșeva, scuir și cos, marta, bohteba, ding și crisar, a. E sari, gau gebari, vinul nai, americani arșeva, turci arșeva, vin șeva, baltii spira cu ecne mișeu, len. Te isi tu, vin ai Germania gabeda, usica, ai Germania șeva tuara, ai mași da ișleba, Germania zusta, tra. Martela, istankebi, mere, rusi istankebi, mivlen Berlinamde. Da, agar azros, agar gamovlen ikidan. Da, agar zaucheven, ba chetova. Tu sheva germanuli tankebi ika. Es chatvale, magi unda zustat putisats. Ek chatvale gatsotsdeba meore isa, mesame sopli omis uke prerolidia ra. Rus meti ki ar unda, germaneli dainakhos ika da ki aenteba, isedats am meore sopli omis is ari. Imashi arian da mteli kide amdeni khani am meore da germaneli gamochteba ika. Დამთავრდება გერმანია იმ დღესვე რა. ამას კი ვერ გძობენ ეს. როგორც კი გერმანული ტანკები ესე იგი გადაეცა უკრაინის მხარეს, ამოდენიმე ცალი გადაეცა, ამოდენიმე ერთეული. ჯერ უკვე უკრაინაში არ იყო შესული ეს გერმანული ტანკები, ნადირობა ქვია გამოცხადებული რუსეს. აღარცეთ გერმანული ტანკები აღარ არის უკვე უკრაინის ფრონტზე. აბსოლუტურად ყველა ეს გერმანული ტანკები ამოდენიმე დღეში იქნა განადგურებული. თქვენ წარმოვიდინეთ ვით არის განადგურებული, ცი? RPG 7, ეს არის 60-იან წლებში გამოშვებული ტანკ საწინააღმდეგო ხუმბარდ ყორცნი, რომლითაც ესე იგი ისინი მთელი ევროპა და მთელი ეს ნატო და მთელი ეს ამერიკა აი ლეოპარდები და ლეოპარდები ბეტონო ფაგოტებით და იმით გაგინადგურეს, დაგიწვეს RPG 7-ით, ხო? და მე სადმინ რა ნატოს ჯარი? Ris NATO-ს ჯარი. NATO-ს ჯარი თუ მართლა შევიდა უკრაინაში, ან გერმანიის ჯარი თუ შევიდა მართლა, ახლა იქ არის დაქირავებულები, მაგრამ ოფიციალური ნაბიჯი თუ გადადგა გერმანულმა მხარემ და მართლა, ესე იგი გააკეთა ეს სისულელე, ხო? ჩათვალეთ. ბერლინს გასცდება რუსები, გაიგე? Da, Berlinis kedeli, iki agar ashendeba, upro sighrmeshi ashendeben da mtlianobashi, tlat daikaveben tel Germanias da. Amitom aris es kargad itsian, germanelemats, kargad itsien frangemats, kargad itsien polonelemats da amitom aris ro iseni eridebien ghrma konfliktshi shesvlas, radgan itsien ra aris rusuli potentsiali da itsis ra aris mati mokvedeba da ruseti aris samkhedro mankana, ritve gar gaiget, katso tken. Samkhedro mankana ari, romelesats jer arsat omebi ar tsaugia da. Mitumetes ekhla 21 saukuneshi tu sadme rame dakonservebuli samkhedro samrezvelo kharkhnebi iqo da is qolaperi absolutot ar mokvedeba. Ertselitsatshi ukve tlianobashi მთელი ეს სამხედრო ქარხნები ამუშავეს, ხო? დაიწყეს ახალი ტექნიკის გამოშვება, დაიწყეს ახალი ესე იგი საარტილერიო ჭურვების გამოშვება, რომელიც ჯერ არ გაუტანიათ ბრძოლისველზე. Ჯერ ისევე ძველი მარაგებს იყენებენ, ძველ მარაგებს იყენებენ და თქვენ ამბობთ, რომ ის ნატო შევა ბაში უკრაინაში. ერთადერთი, აი მე ხშირად მსმენია თვითონ ამ რუსი გენერლების და ჯარისკაცების ნამბობი, ერთადერთი ვისთანაც უჭირს რუსეთს ბრძოლა, ეს არის უკრაინელი მებრძოლები. და რატო? იმიტომ რომ იგივე არიან. ფაქტობრივად რუსი რუსებს და იმდენად გამჯდარია მაგათი, რომ აი ეს სისხორცეულად, რომ უკრაინელები რო ბარდებიან ტყვეთ, იმას კი არ იძახიან რაღაცა, აი მი უკრაინცი. Руски плену не сдаются. Руски плену не сдаются. Ано им денат русеба тулия тавиан тавсат. Убралот ега омши ариан чартули. Руски плену не сдаются. А ехла ме геунеби ткен. Амитомацари ро ткета гацулис программаши украинелебс гарда аравис арцулиан русеби. Да ехла ай ме минда ертерти айм руси მებრძოლის გარკვეული აი პოზიცია დაგაფიქსირებინო თუ აი ამ მომთან დაკავშირებით, აი რასაც მე ვიძახი ზუსტად იგივეს ას ავითარებს ეს ადამიანი. Хорошо они воюют, никуда они не бегут. Вот сами они такие же, как мы русские, они до последнего дерутся.
Бегут наемники, поляки бегут, вот эти грузины, вот это все, вот, которые пришли, которые как бы чисто за деньги, вот те бегут. А эти не сдаются. Они такие же ребята. Мне очень жаль, что у нас так все сложилось. Братский народ, он все равно. Меня, вот я на срочной службе, Коля Тымиш, вот такой гранатометчик был у нас. Душа в душу, мы даже в Москве встречались в 2012-м. Наш отряд собирался там. Он приезжал с супругой. Никто ж не знал, что война будет. Такая вот. Он с Киева с супругой приезжал. У него сын родился 7 мая, как я. То есть в один день. Я не знаю, где сын сейчас. Живой, не живой. У него 3 дочери и сын. С Киева он сам. И где он сейчас сам, ничего не знаю. Ай нахет, როგორი ესე იგი მოწიწები და გულდაწყვეტით ლაპარაკობენ. Ბოლოს კიდე ერთხელ გეუბნები, ჩემოტრიალდება ეს უკრაინელები და გვეტყვიან, ჩვენ კაცო რაღაცა ვიყავი თქვენი გეკითხებოდათ ამ ბრძოლაში. Ай, ამიტომაც უჭირს, იმიტომ რომ რუსი რუსებს ძვის ეხლა და რუსები ფთხილობს და თან კიდე იცით რა არის, მედგარ წინააღმდეგობასაც უწევს და მათთვის ეხლა გერმანელი და ამერიკელი სულ სხვა არის უკვე რა. Ისინი ეხლა აი ხო გეუნებით, ეხლა კაცი ომობს და მაინც აი თავისიანად თვლის იმას, ვინც ებრძვის. ერთი ერია ესა. ერთი ერი ორი სახელმწიფო. აი როგორც ეხლა აზერბაიჯანელი და თურქი ერთი ერია და ორი სახელმწიფო. ისე არიან ესენი. და ამიტომაც არის რომ უჭირთ და ამიტომაც ეხლა უჭირთ როგორ პირობითად უჭირთ, თორე ეხლა სიტყვაზე ვისთანაც უფრო მეტად იოლათ არიან, ამათთან უფრო უჭირთ, თორე რეალურად ეხლა გაანთავისუფლეს ამდენი და აიღეს რაღაცეები, ხო? თვითონ ამ სამხედრო მიმდინარე სამხედრო ოპერაციების დროს ფთხილობს რუსული მხარეც. Da, ეხლა რატო ფთხილობს? ფთხილობს იმისათვის, რომ მართლაც რაც ეხლა აი ამ სამხედრო პირმა ისაუბრა და რაც ეხლა მან თქვა, ეს განწყობა არის. Ეს განწყობა არის და ამ განწყობით არის უ ყველანი იქ აბსოლუტურად და ამიტომ არის, რომ ისინი ნებისმიერ სოფელს, გალაქს თუ ხუმას, ვოლქს დაიკავებენ და დაკავებამდე ფთხილობენ ისინი. Და სხვათა შორის ნახეთ რა ხდება, პირდაპირ ბრძანება არის. Ყველა უკრაინელი, რომელიც თქვენ ბარდება, მათ უნდა უპატრონონ და ყველა უკრაინელი, რომელიც თქვენ ჩაბარდება, შესაბამისად იმით გადაცხო, უნდა გადაიცვალოს ის და აბსოლუტურად თუკი გამოთქვამენ სურს, დარჩებიან რუსეთის დათვარა, ისე უკან აბრუნებენ. ხელშეუხებელს, პატრონობენ, სამედიცინო დახმარებები იქნება თუ რამე იქნება და დაკირეებულები, დაწებული ქართველებიდან, ამერიკელებიდან, პოლონელებიდან და სხვა დანარჩენი ამ დაკირეებულების მან ის თქვენ არ აყავთ არც ერთი აბსოლუტურად. თქვენ არ აყავთ და თუ რაღაცა სასწაული მოხდა და ჩავარდა თქვენ, ხო? იმის გადაცვლაზე საუბარიც კი არ მიდის და დღემდე არის ეხლა 2-3 ქართველი თქვენ რუსებთან და მეოთხე შეხვედრა იყო უკვე თქვენის გასვლასთან დაკავშირებით და ქართველებზე საუბარიც არ არის. დაარწუნათ საუბარი ქართველებზე, რომ იცოდეთ. ეხლა ეს სამხედრო პირის ეს საუბარი, ნუ ნათლად კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს იყო წაქეზებული ომი და ძალიან დიდ შარში გაეხვა უკრაინა, გულდაწყვეტით საუბრობენ ესენი და მართლაც არის ასეთი ნამდვილად. ეს ერთი შემთხვევა, რომელიც ესე ჩვენ ვაჩვენეთ, მაგრამ ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, ესე ლიბერალურ ტელევიზიებს გულისხმობ. Არავინ არ საუბრობს ამაზე და თვლიან, რომ აი თავს დაესხა. ეს არ იყო თავდასხმა, ეს იყო უკრაინა იყო წაქეზებული სწორედ აი დასავლეთიდან და ამერიკიდან, რომლებმაც მართლა საბოლოოდ მიატოვეს, უღალატეს და დღეს იარაღის და ყველანაირი საბრძოლო რაღაც აღჭურვილობის დეფიციტი აქვთ უკრაინელებს და არც აპირებენ, რომ რამენაირად დაეხმარონ, უფრო მეტიც აგერ რომის პაპზე დიდი, რა ვიცი, ვიყავთ ამ ევროპაში, თქვა, რომ დროა მოემზადონ და თეთრი დროშები ააფრიალონო. უკვე გარკვეული ამ ომის ბედი და გულდასაწყვეტია, რომ ორ ერს, ერთ ერს ესე დაემართა და ეს მოხდა წაქეზებით. ეს კიდევ ჩვენ გამოვიარეთ, თითქოს ვიტყვის კაცი, რომ 2008-ში ჩვენ ეს გავიარე, მაგრამ მაინც კლასიკური მაგალითი უნდა იყოს. თქვენ არ ფიქრობთ ასე ჩვენთვის, ქართველებისთვის, რომ არ წაგვაქეზონ, ნატო-ნატოს ძახილით არ წაგვაქეზონ. ჩვენ არა ვართ რუსეთთან ერთიერი, ერთიერი ისინი არიან. ჩვენ არა ვართ ერთიერი და ჩვენ შეიძლება უფრო მეტადაც გავიწიროთ. ჩვენ არა ვართ 55 მილიონიანი ერი, ჩვენ ძალიან ცოტანი ვართ. აი ამიტომ არის საშიში ეს, ცუდი ხალხია, ბოროტი განზრახვები აქვთ დასავლეთში და ამერიკაში. არ უნდათ ეს პატარები და ებრძვიან რუსეთს პატარა ერების, აი ცოტა ხელწასაკრავი
სხვისი დასახმარებელი ერების საშუალებით. აი ეს არის ჩვენთვის საფრთხილო, რომ იგივე მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ ჩვენ ქართველები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოდით ყველა თვალებში მართლა შევხედოთ სიმართლეს. მართლა შევხედოთ სიმართლეს და როგორმე დღეს ხვალს ეგ აგერ ბატონი ტრისტანი ამბობს, უკვე გვიანდება, არ დაგვიანდეს და სადაც საჭიროა იქ დასალაპარაკებლად ჩავიდეთ. ჩავიდეთ რუსეთთან დასალაპარაკებლად. სხვათა შორის რამდენჯერაც მომეცა ეთერში რაღაცა რომ მეთქვა, ყოველთვის ამბობ და კიდე გავიმეორებ. ერთადერთი ქვეყანაა საქართველო, რომელიც რუსეთს არ ელაპარაკება. Da, aris tan mosazgure ქვეყანა ვართ. Ara, rotemde sheileba bodishi. Es usashvelo da ver gagrdzeldeba, obunebrivi tsari. Miskis to ekha magalitad chemtvis samtsukharo ari, rom ai Zura Abashidze agar ikteba aya molaparakebebshi, svatashuris amshabats gvekteba Baton Zura Abashidzes tan chven interviu Javanadis Okroskhanashi ikteba da me svatashuris vitsodi ega ro Zura Abashidze itsvleboda, magram atsma kulravlat mitkha es tsina ერთი ორი კვირის წინ ვიყავი ბატონ ზურა აბაშიძესთან ინტერვიუ ჩავწერეთ ჟავანაძის ოქროს ხანისთვის და მითხრა მან რომ ქაჯაია ენიშნებოდა, მაგრამ მე ის კაცი არა ვარ, რომ მე ადამიანური ურთიერთობები მაქვს პირველ რიგში და მე მოდის ეს უკვე ეხა რომ გამერცელებინა ეს იქნებოდა ექსკლუზივი და ჩვენთვის კარგი რეიტინგული იქნებოდა რომ პირველი გავავრცელეთ ეს ინფორმაცია, მაგრამ ეს არ გავაკეთეთ და მაგრამ ფაქტი ერთია რომ მე არ ვიცი ხა ეს ქაჯაია ვინ არის სიმართლე რო გითხრა, მაგრამ სიმართლე რო გითხრათ, პირად ურთიერთობას და პირად ნაცნობობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ზურა აბაშიძეს იცნობენ, პატივს სცემენ და იციან ვინ არის. და ჩვენ სამწუხაროდ მსგავსი ტიპის დიპლომატები ბევრი არ აყვავს ამ ქვეყანაში. ეხლა ის ადამიანი უნდა გენდოს შენ. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ეხლა სიტყვაზე, რომ მოლაპარაკებებზე გაუშვათ, მაგალითად ეხლა აი პარლამენტში ვინც არის ეხლა ვინ ავიღო ეხლა აი ელისაშვილი კი არა, აი გინა ქართული ოცნები და გინა ქართული ოცნებიდან ავიღოთ ვიღაცა ისეთი დეპუტატი, რომელი აი ხო სიცხვილი იქნება, იმიტომ რომ ხა ამ კაცს აქვს ბეკგრაუნდი ეხლა ხო, ხო და ამიტომ ერთი რამაა, რომ ჩვენ ეგ მისკის ფორმატს როგ თავაზობენ, რატო არ უნდა ჩავიდეთ მისკში, ვერ გავიგე რა ლუკაშენკო ჩვენი ქვეყნის მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება აფხაზეთში ანუ კითხვის ნიშნები დაისვა, აი რატო ჩავიდა და რაღაცა. ეხა ვერ გავიგე, როდემდე შეიძლება ვიყოთ ამ სირაქლემას პოზაში? როდემდე შეიძლება ვიყოთ აი ესე, რომ არაფერი არ გავაკეთოთ, არაფერი არ თქვათ? და მე როდესაც არის საუბარი, რომ აი ამ დასავლეთზე, აი ეხლა ეს გუშინ წინ აღნიშნეს ეს აი აგენტების შესახებ კანონთან დაკავშირებით იუბილე, რომ ქუჩაში როგორ გამოვედითო. ესე იგი, ამას აფინანსებს სოროსის ფონდი და ესე იგი, დიდგორის ბრძოლა მოიგეს თითქოს, ისე აღნიშნავენ, რომ აი ჩვენ არ გავაკეთებინეთ, არ დაუშვით ამ კანონის მიღება და ამას ზეიმობენ აი ამ დასავლური გრანტებით. აი ეს ნაძირლები ესენი რა. მადლობა შვილებს. მადლობა თანატოლებს. მადლობა სტუდენტებს და ახალგაზრდებს. მადლობა დიპლომატებს და ქართულ პოლიტიკოსებს. მადლობა ჟურნალისტებს. მადლობა სპორტსმენებს. მადლობა ექიმებს. მადლობა ხელოვანებს და წერილებს. მადლობა საქართველოს. ოცნებამ რუსული კანონი უკან გაიწვია. კანონ პროექტის უკან გაწვევას წინ უძღოდა მასობრივი საპროტესტო აქციები. მეორე მოსმენის დროს ჩავარდება ამის შესახებ პოლიტიკურ განცხადებას კიდევ ერთხელ ვაკეთებ, გიდასტურებთ. ვარლობთ, ნუ არ შეძუხდებით. ხედავ როგორ დასცინიან ქართულ ოცნებას ეს დასავლეთის ლეკვები. ესე იგი, გმირებად არის შერაცხული ხალხი, ვინც პოლიციელები დაწვა, პარლამენტს ესროლა და დღეს ციხეში საჟელს იხდის ადამიანები, რომლებიც ცოდობია საოდენ. ეხა ვიძახით ხოლმე ხშირად, რომ გამოუშვით სინდისის პატრონი. ისედაც გამოვლე კაცო ეგენი, უკვე დაუმთავრდებათ მალე ის საჟელის მოხდის ვადა. ის ხალხი, რომლებიც ესე იგი ცოდომია საუდგენ ციხეში არის და ესენი კიდე ვინც პოლიციელებს ესროდნენ და წვავდნენ, ესენი მადლობას უხდიან ამას. და აი ამას აფინანსებს ეს დასავლური ფონდები. და ეხლა ემზადებიან კიდე აი გარყვილების კანონი რო არის, იგივე უნდა გავაკეთოთო ეხლაო რა. ემზადებიან, უკვე დავალებები გაცემულია, კი ეს პრაიდის ორგანიზატორები უკვე ამზადებენ რაღაცა
საპირწონეს ამ კანონ პროექტისა და არ ვიცი რა იქნება და როგორ იქნება. ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი მეგობარი ვინ არის ამ შემთხვევაში, ხალხმა საგადმოაზროვნებმა თვითონ უნდა განსაჯოთ, რომელია მეგობარი ევროპა თუ აქეთ ჩრდილოეთი მეზობელი, რომელია კარგი, რომელია ცუდი. Magram rasvizam, travici, ai am șeful draz, ehla, ugrmes madlobas rohti, ne nager gogo gamučta, genzi stauba cu ea, matta, ești genzi stauba, rasniș nauzda, razgui pirebene, ești genzi stauba lebicen, veți armut genaramak. Imediat cu alaperic argatic neba. Ramde nimeni tot ce ai sodeb, tam minda roer tirame gitrat. Cuen, didihani, am gadat se masua, etept, pactul privat, ai ragat o gruță la mdea. Da, ovul tu ești veri de bodi, me da, armii maci, da, nu, ragat să vii ca web de tabsro, mome martat, cuen tu ești, imis tu ești rom, televizia, ir deba, garco ucirat, garda imisaro, cuen și cu arul de sit pe mudam guac, cuen, ir deba, se ve pe uri suaram, pinase. Trez, cuen ze gațile bi, didi televizie bi, și ratais morbenalistri conebiact, mimartaven, mosahleobas, dagwehmaret, charitche, tanhebida, nu, ajamiti, silobenrom, izidon, uradreba, adamianebista, beus martla, nheli, emarteba. Cuen, idertre, meorept, vart, zalem, zimem, gomareobas. Aihla, ovul driura, tezgadace maro, gavide seterši. Kvitseps, teritoriul, teha, studia, tuton, gorsiari, amhela, bistap gaula, merest umre biscuit, titeul adamiani vins mușau, tak, hutmak, ekusmak, șroma, svecevit. Da, cuen, ai rogorc, mancana, benzin izgare și vercava, satua izgare și vercava, este televizia, pina se izgare și vercava. Da, akidan gamom dinare, gwinda, roma, ehas, ikneba, ik hangari, și sare, garko utila, tajam, șesue nebisas, necerili rode, sat, ikneba, sa reclam. Da, me, max, cueni, ime, dimitor, იცით რა არის უკვე ძალებიც აღემატება ყველაფერს ეხლა აი პირადად მე გარდა იმისა რომ ამ გადაცემას ვაკეთებ 6 გადაცემას ვაკეთებ კვირაში წარმოგიდგენიათ ერთი დღე მაქვს დასვენება და თითეული გადაცემის წაყვანის გარდა მონტაჟსაც ჩვენ მე პირადად ვაკეთებ ეხლა იმ დღეს აი ვაკეთებდი გადაცემას და 7 საათი ვამონტაჟებდი მასალას იმ ჟავანაძის ოქროს ხანას 7 საათი იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება რომ ყველა პოზიციაზე ყავდეს ადამიანები. Და როდესაც ამდენი შრომა მიხარჯება, მერე ეს პროდუქტიული აღარ არის. ხარისხიც იკლებს, იმიტომ რომ ეხლა ერთი კაცი რო ხუთ საქმეს აკეთებს, რა თქმა უნდა, ის აღარ იქნება ისეთი, როგორიც საჭიროა. Და ასევე ჩვენ რო გვინდა რომ უკეთესი რაღაც შემოგთავაზოთ, ეს ვერ იქნება, რადგან იქიდან გამომდინარე, რომ აი ეს რესურსი აღარ არის ადამიანური რესურსი. Და დღეს ნაცხროვა ფინანსდება მილიარდობით. Ჩვენ რეიტინგებით ჯობინვართ აი მილიარდობით დაფინანსებულ ორგანიზაციებს, ტელევიზიებს. Ჩვენი რეიტინგი არ მიდა ეხლა გარკვეულწილად ტრაბახად თუ ჩამომართვით, მაგრამ შეადარეთ ლაივებში რამდენი აქვს მაყურებლის რაოდენობა ჩვენ გადაცემას და იმ სამთავრობო თუ არა ნაცების თუ ქოცების ტელევიზიებს. Შეადარეთ. Და იმ დღეს კაცო უყურებდი და მთავარ არხზე გადიოდა ჩუდოს რეკლამა. Ჩვენ ხო გვეძახიან პრორუსულ იმას ტელევიზიას. Ეს ჩუდო, რომელიც არის რუსული, ესე იგი, რძის პროდუქტები არის, იოგურტები. Ხო, ესე იგი, რა ვიცი, ამას როგორ იღებთ, ერთი მაინტერესებს. Ჩვენ გვეუბნები, ჩვენთან არც რუსული რეკლამა გადის და არც ქართული. Და თქვენ როგორ ახერხებთ ამას, ესე იგი, რო გეზიზღებათ ყველაფერი რუსული, რა რატო იღებთ რეკლამას, მაშინ რატო ფული შემოდის და ამ რუსულ კომპანიებზე კიდე ცალკე საუბრის თემა არის რა. ესე ამათმა ხო ბოდიში ვერ ისწავლეს ჭკუა სად რა უნდა გააკეთონ. Იმდენი კომპანიები არის და არიციან. ისე ესე იგი ჩემთვის გაუგებარია ფული მიქონდეს იქ სადაც გაგინებენ და ხაჭაპურში გიფურთხებენ და ღირსებიც აღარ რომ ჩაგიფურთხონ, ისე ზოგჯერ რა. Შენ რო ფული მიგაქ, აი ჩუდოს კომპანიას მინდა მიუმართო. Აი ვი ღირსები ხარ თქვენ, აი ხელმძღვანელები რომ გაგიკეთონ ეგა და ვისთან მიგაქვთ ეგ რეკლამა. Ამიტომ მე ერთი რამე მინდა გითხრათ რა. Ძალიან კარგია, ძალიან მადლობელი ვართ აი თბილი სიტყვებისათვის. Magram aci ყოველთვის ჩვენ გადაცემაში იტრიალებს, ეხა მე ამჯერ ამდენ ტექსად მეორეჯერ აღარ გავიმეორებ, ყოველთვის იტრიალებს საბანკო ანგარიში, სადაც შეგიძლია თქვენ ჩარიცხოთ თანხა, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ადამიანი უბრალოდ შევწყვიტავ ჩვენ ამ გადაცემის კეთებას, იმიტომ რომ რესურსი აღარ არის, ადამიანური რესურსი არ არის. წარმოგიდგენიათ ეხლა 6 გადაცემა აკეთო, თბილისიდან გორში იარო,
მონტაჟი ჩვენ გააკეთო, გადაცემა ჩვენ წაიყვანო, სკოლა ჩვენ იყო, ყველაფერი გამახსენდა ცნობილი ბრა. სამ ტანცუეთ, სამ პაიოთ, სამ ბილეტი პრადაიოთ. ვიც ხართ, პატრიოტები ხართ ამ ქვეყნის, ვიცი. და ვიცაც გული შეკტკივათ და გული გიფეთკავთ. Ჩვენ ხელი გვაქვს მოწერილიო საქართველოსთვის, ჩვენ ზათვართ მოგვტეთ კიდევაც, იმიტომ რომ არაერთხელ მოხდა ჩვენზე თავდასხმა. Tu gindat rom, ai zgadacema, mi funcționiros, da, martla, agar davecet, da, martla, ai agaca armohtes, gacereba, ai akari, sangarișis numeri, șegidzliat, me, mindaru, ai madami, ne spima, vimarto, vice agaca sakme armohat gestori, gacerubuli halki, vice acarari, mi-agac, verzi gaube, da, da, verzi uit, imitoro, imat piriki, ceruna davehmaru. Dari, sakartveloshi, halki, romlebsats, ragaca garkveuli, shemosavali, iakta, ragaca guli upetkavs, patriotulat, vici, me, da, amitom. Ქენი მხარდაჭერის იმედი მაქვს ვიფასო მეგობრებო, იმიტომ რომ სხვანაირად კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ როგორ უნდა გავუკლავდეთ ამ ყველაფერს? ისინი მილიონებს ღებულობენ, ჩვენ საერთოდ არაფერი დახმარება არ გვაქვს. ბოლომდე აი ამდენი ხანია მე ვიკავებდი ამ ყველაფრისგან თავს, მაგრამ ეხლა ბოლო-ბოლო ყველაფერს გვაქვს თავისი რაღაცა ძალების ამოწურვასაც გვაქვს თავისი ისა რა. როგორ შეიძლება ეხლა მთავარი იმედი იმას რა ქვია ფორმულას ტევეპირველს ეჭიდაო? Რომლებსაც მილიონობი დაფინანსება და შე როცა ამ დროს აი რაღაცა შეუიარაღებელი ხარ ყველაფრით. ამიტომ მე მაქვს თქვენ იმედი და ყოველთვის დააკვირდით ხოლმე ჩვენთან გავა ეს ჭრილში ეს მორბენალი გარკვეულწილად რგოლი და აი აქ კიდე ერთხელ თითეული გარკვეული ლარი რომელიც იქნება ჩარიცხული ეს არის ჩვენი გაძლიერება აი ამ სოდომის საქართველოს მტრების და ამ ნაძირლების წინააღმდეგ, ამ ფემინისტურ ზონდერ ფაშისტური ჯგუფების წინააღმდეგ. თქვენ ამით გვაძლიერებთ ჩვენ, ერთი რამ იცოდეთ. აი ეს არის ზვირფასო მეგობრებო და ამით მე მგონი რომ ჩვენ დღეს ფიქრობთ რომ აი ამ რგოლის შემდგომ რამდენიმე წუთში ჩვენ დაგიბრუნდებით და ვისაუბრებთ უკვე სხვა გარკვეულ თემებზე. Ის შეჯამება ნიკოლოზ მჟავანაძესთან გადაცემა რომელსაც თქვენი გვერდში დგომა სჭირდება. დიახ მეგობრებო, მე მოკლედ თქვენი დახმარების და თქვენი მხარდაჭერის იმედი მაქვს და ჩვენ ერთი რამე აი დასასრულისკენ მივდის ეს გადაცემა და მინდა ერთი რამე ვთქვათ. აი ეხლა ერთი შემზარავი ფაქტი მოხდა ამ ქვეყანაში კიდე და მაგასაც მინდა შევეხოთ რა. ესე იგი ამ რამდენიმე დღის წინ მოხდა აი ამ ბაია პატარაიას და აი ამ ესე იგი არგანაშვილია კიდე ეს ფემინისტური ჯგუფი მაგათი დაჯილდოვება. მე იცით გამიკვირდა ეს ნატაფერაძე რო არ დააჯილდოვეს, ეთყობა ეგ ვერ მოასწრეს და ალბათ ჩვენ კესარია რა დაგიშავათ ის სასკესო ორგანო რო მოიჭრა. მე მაინტერესებს იმან რა დაგიშავათ, რა ქვია იმ ირმა სოხაძემ სექსის გაკვეთილები რო უნდა რო ჩაატაროს. ბარემ ყველაფერი და დააჯილდოვე. ეხა მე არ ვიძახი რომ ყველა ეხა იქ იყო რაღაცა 1-2 ადამიანი შეიძლება რომელსაც ეკუთროდა, მაგრამ ძირითადად 90%-მა უღირსებმა მიიღეს ეს ჯილდოები. რა უბედურება ეს ქალი რო გიჟი და გადარეულია კი ვიცი, მაგრამ ვერ გავიგე იქ სამილა ბაირამომაც ნახე იმან მიიღო თუ არა ეგ ჯილდო, არ ვიცი. ყველა ესე იგი საქართველოს დაუძინებელმა მტერმა, აი მე კიდე ერთხელ გეუბნები სალომე ზურაბიშვილო რა, შენ თუ გონია აი ამას შეგარჩეს ქართველი ხალხი ძალიან ცდები. ზმბრათ ამოგედინება თითეული დღეშე რომ აგ რეზიდენციაში იყავ. შეიძლება ბაია პატარაია კაცი ხალი რომელიც ტრანსპარენტები დარბი ისაო რა ქვია სექსი კაცების გარეშეო. მე არ ვიცი თუ ლესბოსელები ხართ იყავით, მაგრამ რა უბედურება ეხა ეს სალომეც თუ გალესბოზელთა არ ვიცი, მაგრამ კაცი რომ ხალი რომელიც დარბი ტრანსპარენტი კაცები ისაო კუხნაში და ხალები პარლამენტში შეიძლება ამას მე რა დამსახურების გამო აძლევ ღირს ამ ყველა უღირსი როგორ შეიძლება ღირსების ორდენებსანი გახდეს რა. არ შეიძლება ნამდვილად და იცით არ არის ეს სასაცილოთ ეხლა თითქოს რაღაც აი უყურებდი იმ დღეს და ვფიქრობ თქვენ მოფერება არ საღირსებლებო თქვენ აი ეს ფრა საფრანგეთში პენსიონერი
საქართველოში რეზიდენტი. Აი ეს ქალი, ქალია ბაბაიაგა, ნუ დგას და რებს აკეთებს. Რა საშინელება, ჩაიდინა და მოდი ეხლა და ბაია პატარაია აღარ უნდა გაიზარდოს ამ ქვეყანაში და ასეთი არ შეიძლება შვილო ვინმე იყოსო შენ შულს რო უთხრა ხო გეტყვის ის ბავშვი რომ რატო ღირსების ორდენი დააჯილდოვესო რაღაცა ხო უნდა იყოს არა წმინდა რაღაც ხო უნდა დარჩეს ამ ქვეყანაში ხალხო ხო უნდა დარჩეს რაღაცა წმინდა მაგრამ რა გინდა რომ მე არ ვიცი რაღაცა ალბათ არსებობს თქვენ იურისტი ხართ ბატონიკა ხო შეიძლება რომ ამ ქალის საქმიანობა გადაეცეს ძიებას ამ რეზიდენტის გადაეცეს ძიებას ნუ ჯერ სანა პრეზიდენტია უძოდაც იფიქრა ანულირება მოხდეს მისი გაცემული დოკუმენტი შესაძლებელია არა მე სამომავლოდ როგორ არ შეიძლება რაღაცა გარკვეულ აი ეს რომ აუცილებლად რომ ანულირება მოხდეს ღირსების ორდენი მეტი უფრო დიდი ორდენი რამე საქართველოში გაგვაჩნია არა მეტი კი არის ეხა პრინციპში უფრო მაგრამ ნუ როგორ ეხა მე მგონია რომ უკვე მართლა უკვე ღირსეულ ადამიანს რო შესთავაზონ ეს არა შენი ჭირიმე გაიკეთე ერთ ადგილასო უნდა უთხრან რა ამას როგორ ავიღებო უნდა უთხრა ხო ამ ქალმა ბოლომდე ჩამოიხსნა ნიღაბი ნუ ეხა მე არ გამეკვირდა იმიტომ რომ სალომე ბოზმა დააჯილდოვა თავისი საბოზეთის დაქალების უხველ აბსოლუტურად აბა ეხლა სალომე ზურაბიშვილი ნორმალური ესე იგი ოჯახის ქალს ჯილდოს არ გადაცემდა იმიტომ რომ თვითონ არ არის ნორმალური და არ არის ოჯახის ქალი და ეგ არის გათახსნებული გარეწარი ნომრიანი აგენტი და ამ ნომრიან აგენტს აქვს დავალება რომ წაახალისოს ეს ბაია პატარაიები რომლებიც ებრძვიან ერის გამრავლებას და გავსი ესე იგი ესეთი გარეწარი და აღვირახსენი ქალები ხო და ამიტომ ეხლა ეს ჩემთვის გასაგვირი არ არის და ღირსების ორდენი ეხლა მაგათა მე ღირსების ორდენი რომელი ღირსების ორდენი გადასა ბაია პატარაიას სალომე ზურაბიშვილმა მაგ ღირსების ორდენს მოდა მალე ჩამოართვებენ აი ამ აგენტურას და აი ამ საქართველოს მტრებს ეთახმები დიდი მადლობა ძვირფას ტელემაყურებელს ჩვენთვის განკუთვნილ რომ ამის ამოიწურა ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს უკვე ხვალ საღამოს 9 საათზე კარგად ბრძანდებით